მშენებლობისა დაელოდეთ კოსას დაგვაიმე და იუსტიციის მინისტრმა. როდესაც მექნება თეთრი თმა და გავიკეთებ კოსას, შეიძლება იმ თემაზე ვისაუბრო, რის გამოც არ გამოურიცხავდი თანამდებობიდან წასვლასო. საერთოდ არ ვისაუბრებდი ღიად აზრთა სხვადასხვაობაზე, რომ არ გამოსულიყო გარეთო, გვითხრა ქალბატონმა წულუკიანმა, მაგრამ დღეს არც ელოდოთო. წულუკიანმა პრემიერ ბახტაძეს ომი მოუგო, ქართულ ოცნებას ულტიმატუმი წაუხენა და თანამდებობა კიდევ ერთხელ შეინარჩუნა. თუ კი ჩემი პოზიცია არ იქნება გაზიარებული, ჩემს ადგილს ვხედავ მხოლოდ ერთადერთ გუნდში და მას ქვია კაკულიების გუნდი. ეს არის ჩემი მეუღლე და ჩემი შვილი. შეუთვალა ბიძინა ივანიშვილს და ივანიშვილმა თავის მხრივ შეუთვალა პრემიერ მინისტრ ბახტაძეს, რომ წულუკიანისთვის ხელი არ ეხლოთ. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. პოზიციები შეჯერდა, თემა არის ამოწურული. ვაგრძელებთ ერთიანი გუნდის პირობებში მუშაობას, გვითხრა იუსტიციის მინისტრმა, და ორდღიანი ჭიდაობის და გუნდისთვის წაყენებული ულტიმატუმების შემდეგ თანამდებობა კიდევ ერთხელ გაინახდა. არის 4-5 დღის წინ გაჩენილი საკითხი, რომელიც ეხება ჩემი სამინისტროს უფლებამოსილების ფარგლებში გადასაწყვეტ საკითხს. ამ თემაზე მიმდინარეობს დისკუსია, მე მაქვს ჩემი ძალიან მყარი პოზიცია, რომელიც არც რომელიმე ერთ რეფორმას, არც რომელიმე ერთ პროცესს ან პროცედურას არ ეხება, და თუ მე ვნახე, რომ ის პოზიცია, რომელიც მე მაქვს, არ იქნება გაზიარებული, ვიტყვი, რომ ვცდებოდი და სხვა შეასრულებ ჩემს უფლებამოსილებებს. თუ კი ჩემი პოზიცია არ იქნება გაზიარებული, მე ჩემს ადგილს ვხედავ მხოლოდ ერთადერთ გუნდში და მას ქვია კაკულიების გუნდი. ეს არის ჩემი მეუღლე და ჩემი შვილი. აი, როდესაც მექნება თეთრი თმა, გავიზრდი თმებს და გავიკეთებ დიდ კოსას, და თქვენ რა თქმა უნდა მაშინ ისევ ახალგაზრდები იქნებით, შეიძლება ამ თემაზე ვისაუბრო. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე არ თვლი საჭიროთ ამ თემაზე საუბარს, ანუ თემის დაკონკრეტებას. საერთოდ არ ვისაუბრებდი ღიად, რომ არ გამოსულიყო გარეთ აზრთა სხვადასხვაობის შესახებ ეს ამბავი. არსებობდა გარკვეულ საკითხზე აზრთა სხვადასხვაობა, დისკუსია დასრულებულია, პოზიციები შეჯერებულია და თემა არის ამოწურული. შესაბამისად ჩვენ ვაგრძელებთ ერთიანი გუნდის, ერთიანი პოზიციის პირობებში მუშაობას. დიდი მადლობა. მაშასე პრემიერმა მამუკა ბახტაძემ თავისი ვერ გაიტანა. ჩვენი ინფორმაციით მას ორი მინისტრის შეცვლა სურდა მინისტრთა კაბინეტში, თია წოლუკიანის და დავით სერგეენკოსი, თუმცა ვერ მოხსნა. ვისით უპირებდნენ დავით სერგეენკოს შეცვლას, ამაზე რამდენიმე წუთში მოგიყვებით. როგორც ჩვენი წყარო გვიყვება, ჯანდაცვის მინისტრის სავარაუდო შემცვლელი მამუკა ბახტაძეს უკვე მოძებნილი ყავდა. მანამდე კი ორიოდეს სიტყვა იუსტიციის მინისტრის ამბავზე. წოლუკიანს ძალიან დაძაბული ურთიერთობა აქვს პრემიერთან და თითქმის გადაწყვეტილი იყო მისი გაშვება, მაგრამ იუსტიციის უცვლელმა მინისტრმა ზუსტად ისე იმოქმედა, როგორც მოქმედებდა ხოლმე, როგორც კი ხმები მისი მოხსნის შესახებ აქტუალური ხდებოდა. მან ამჯერადაც ბიძინა ივანიშვილი ჩართო საქმეში. დღეს საკადრო ცვლილებებს ოცნება უკვე უფრთხის, რადგან ეკა ბესელია, ზვიად ყვაჭანტირაძის, ლევან გოგიჩაიშვილის და გედევან ფოფხაძის სასვლის შემდეგ მართლ პარტია სკანდალები აღარ აწყობს. მით უფრო თუ ეს სკანდალები პარტიის რღვევის პროცესს უკავშირდება. ბიძინა ივანიშვილი ძალიან გაბრაზებულია ბესელიაზე და მასთან ერთად გუნდიდან წასულებზე და ამ ეტაპზე კიდევ ერთი ძირძველი მეოცნების წასვლა პარტიიდან არ აწყობდა. თია წოლუკიანი, როგორც გვიყვებიან, მუდმივად აპელირებს მის ხელთ არსებული ბევრი შიდა ინფორმაციით და ასევე მოსამართლეების ამბებით. იმ ინფორმაციით თუ რატომ და ვისი ხელშეწყობით დარჩნენ სასამართლო სისტემაში ჩინჩალაძეები. ეს ინფორმაცია საკმაოდ სარწმუნოდ მოგეჩვენებათ, თუ გავიხსენებთ, რას ამბობდა თია წოლუკიანი 2013 წლის 6 ივნისს, როცა საბჭოს არჩევნებამდე სამი დღით ადრე განაცხადა, რომ მოსამართლეებს ეძლეოდათ ისტორიული შანსი გათავისუფლებულიყვნენ როგორც კუბლაშვილის, ასევე მეიშვილის და ჩინჩალაძის, ანუ ხელმძღვანელობის დიქტატისგან. დღეს ქართულ ოცნებას არაფრით აწყობს კიდევ ერთი ხმაური ჩინჩალაძე მურუსიძეებთან დაკავშირებით. მით უფრო, რომ ამ სიტყვების ავტორმა მინისტრმა ძალიან კარგად იცის, სავარაუდოდ, როგორ და ვისი პატრონაჟი დარჩნენ სკანდალური მოსამართლეებს.
ეს სისტემაში, რომელთა დიქტატზეც ის თავად საუბრობდა. ზუსტად მაშინ, როცა წოლუკიანის შესახებ მორიგ ჯერზე გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის შესაძლოა მოეხსნა თანამდებობიდან იუსტიციის მინისტრი, ეს იყო 2018 წლის 10 ივნისს, დაჯდა ტელეკომპანია იმედის კამერასთან და ასე ღიად უთხრა ჟურნალისტს, რომ მას მურუსიძე არ მოსწონს. ჩემი აზრით, თუ გაინტერესებთ, მე ბატონი მურუსიძე არ მომწონს. არც ის მომწონს, რომ ჩვენ რეალურად ვერ შევძელით უფრო სწრაფად წარგვემართა საკადრო ცვლილებებიო. როგორც ჩანს იმ ფაქტმა, რომ მას მურუსიძე ჩინჩალაძეები არ მოსწონდა და იმ ინფორმაციამ, თუ როგორ შეინარჩუნეს მათ გავლენა ქართული ოცნების პირობებში, წულუკიანი კიდევ ერთხელ გადაარჩინა. მისი მოხსნა უნდოდათ კვირიკაშვილის პრემიერობის ბოლო პერიოდშიც, თუმცა ეს მაშინ შეუძლებელი გახდა. მისი მოხსნა უნდოდათ მამუკა ბახტაძის პრემიერობის გარიჟდაზეც და როცა თითქმის საბოლოო იყო გადაწყვეტილება, რომ წულუკიანი სახლში უნდა წასულიყო და მის ნაცვლად კახაკახიშვილი ჩადგომოდა სათავეში იუსტიციის და სასჯელ აღსრულების გაერთიანებული სამინისტროების თავს, მაშინაც ვერ გაუშვეს მთავრობიდან. როგორც არაერთი წყარო ყვება, წოლუკიანმა გუნდს მაშინაც ღიად შეახსენა, რომ ის ბევრი ინფორმაციის მატარებელია და ყველაფერი იმით დამთავრდა, რომ ყველაზე წარმატებულ მინისტრად დასახელებული კახიშვილი პრემიერ ბახტაძის ადმინისტრაციის უფროსობად დასჯერდა. წოლუკიანი კი გაერთიანებულ სამინისტროს პირველ პირად ხელახლა დაინიშნა. დღეს წოლუკიანმა თქვა, რომ პრემიერი ბახტაძე არა ის პირი, ვისაც ულტიმატუმის რეჟიმი დაელაპარაკა, მაგრამ ფაქტია, რომ მან მართლაც ღია ულტიმატუმი წაუხენა გუშინ ჟურნალისტების წინ პრემიერ-მინისტრს და მოუგო კიდეც. როგორც ივანიშვილი ამბობს ერთ ცნობილ გამოთქმაში, მოუგო 100-ით. იმდენად ზუსტია ინფორმაცია წოლუკიანის და ბახტაძის დაპირისპირებაზე, რომ ვერც ერთმა ვერ დაასახელა დღეს ვერც მინისტრმა და ვერც პრემიერ-მინისტრმა მიზეზი, თუ რატომ აპირებდა თანამდებობიდან წასვლას თეა წოლუკიანი. და დღეს ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ თუ თეა ლუკიანი მართლაც წავიდოდა, მის ნაცვლად სამინისტროს უხელმძღვანელებდა კახაკახიშვილი. კიდევ ერთი ცვლილება, რომლის მცდელობა ჩვენი ინფორმაციით იგეგმებოდა, შეეხებოდა ჯანდაცვის მინისტრის დავით სერგეენკოს ჩანაცვლებას სხვა მინისტრი. ჩვენი ინფორმაციით ჯანდაცვის ახალი მინისტრის კანდიდატურა უკვე შერჩეული ყავდა პრემიერ ბახტაძეს და ეს იყო ექიმი პროფესორი ლევან რატიანი. თუმცა პრემიერმა ვერც დავით სერგეენკოს შეცვალა ამ ეტაპზე. და კიდევ ერთი ცვლილება, რომელსაც ინფორმაცია ავრცელდება, ეკონომიკის მინისტრ გიორგი ქობულიას შეეხება. მინისტრს, რომელსაც ეკუთვნის ცნობილი სიტყვები, რომ შეიძლება აქვს ხალს განცდა, რომ უჭირს და ზოგს გონია, რომ შეიძლება უარესად ცხოვრობს, მაგრამ რომ ნახოთ ფაქტები, ეს ასე არ არისო. გვიყურებს ტევ პირველის მაყურებელი და გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი. FM-ზე 94.7 ეს რეაქცია. მე მაქვს ჩემი ძალიან მყარი პოზიცია. თუ ნახე რომ ასეულობათა შორის წინააღმდეგობა იქნება, მე რა თქმა უნდა არ ვიფიქრებ არც ერთ წუთს და გვერდზე გავიწევი, იმიტომ რომ თანამდებობა არ არის. ცელდება ხმები, რომ წურუკიანის გაწევა მთავრობიდან გვერდით ბიძინა ივანიშვილისგან პრემიერმა მამუკა ბახტაძემ მოითხოვა. არსებობდა გარკვეული საკითხი, სხვადასხვაობა, დისკუსია დასრულებულია, პოზიციები შეჯერებულია და თემა არის ამოწურული. შესაბამისად ჩვენ ვაგრძელებთ ერთიანი გუნდის ერთიანი პოზიციის პირობებში მუშაობას. მხარდამჭერებ დაკარგულ ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, როგორ გადაარჩინონ პარტია ისე, რომ 20 ოცში როგორმე არჩევნები მოიგონ. რესურსი აღარ ყოფნით და საშველად ძველ დამრტყმელ ძალას უხმობენ. ჩვენ არც ერთი დასაკარგი ადამიანი არ გვყავს და მაქსიმალურად თუ ვინმე არის გასასწორებელი უნდა გავასწოროთ. თუ ვინმე შეცდომა მოუვიდა ან მოზლის შეცდომა, ამ შეცდომით ჩვენ გავუსწორებთ მას. როგორ? როგორ და მუშაობაში. ქართული ოცნებიდან წამოსულები ახალი პოლიტიკური მოძრაობის შესაქმნელად ემზადებიან. სულ მალე პირველ განცხადებას ამის შესახებ დავით მაღრაძე გააკეთებს. მე შტაბედრე მარჩევარო ხელისუფლება ეჯიბრება საზოგადოებას. თუ თავაზიანობა და მოგრძალება დაკარგეთ, შეგიძლიათ წავბრძანდეთ პოლიტიკური სივრციდან, სანამ მიგიწითებს კარისკენ. ოპოზიციურ ფლანგზე ახალ პარტიას სათავეში თაკო ჩარკვიანი უდგება. მე ვთვლი, რომ 2020 წლამდე არა, ვადამდელი არჩევნებია, სასწრაფოდ უნდა დატოვოს ხელისუფლებამ.
ბატონ ივანიშვილი უნდა წავიდეს. არეული მონასტერი პოლიტიკაში, არეული მონასტერი ოცნებაში, ერთმანეთთან დაპირისპირებული ხელისუფლება და გავლენიანი ბიზნესი და ხალხი, რომელიც ისევ მაყურებლის როლშია და ხედავს, როგორ მართავს მთავარი დირიჟორი პოლიტიკურ ორკესტრს. რეაქციაში 2019-ის პოლიტიკური ვნებები, წერილის და სიხარულის დღეები. მაქსიმ ერცელისაც. თქვენ გვაქვს. ჩვენ საზოგადოებაში ყველას თავის სახელი ექნება და ყველას თავისი ადგილი ექნება. აი ამ წუთებში ქართული მედია დგას რუსთაველის თეატრთან, ჟურნალისტები ელოდებიან, როდის გამოვა პარლამენტარიზმის 100 წლის იუბილეიდან პრემიერი, ყოფილი პრემიერ-მინისტრი და დღეს ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი და ჟურნალისტებს აქვთ იმედი, რომ ივანიშვილი გააკეთებს რაიმე კომენტარს ბოლო პერიოდის ქართულ პოლიტიკურ მოვლენებზე. ის ისე შევიდა ამ ღონისძიებაზე, რომ ჟურნალისტებთან არ გაჩერდა რაიმე კომენტარის გასაკეთებლად. ძინა ივანიშვილამდე ცოტა ხნით ადრე კი რუსთაველის თეატრში შევიდა პარტია ქართული ოცნების უკვე პოლიტიკური მდივანი და ასევე ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი კომენტარი არც მას გაუკეთებია. ვცლათ მან თქვა, რომ ყველაფერზე უკვე ვცლად ისაუბრა. მეც თქვენთან ერთად დაველოდები, გამოვა თუ არა ბიძინა ივანიშვილი ჟურნალისტებთან კომენტარის გასაკეთებლად. 2019 წლის პოლიტიკურ ვნებებზე ჩვენ რამდენიმე წუთში გავხსნით დისკუსიას ნინო ჯანგირაშვილი, გია აბაშიძე, ვანო პავლიაშვილი, ბონდო ძინარიშვილი, სალომე უგულავა და ზვია დავალიანი იქნებიან ამ დისკუსიის მონაწილეები. მანამდე კი თემა გადალაგება, გადმოლაგება ოცნებაშიც და ოპოზიციურ ფლანგზე სულ მალე საგანგებო განცხადება გაკეთდება იმის შესახებ, რომ ეკა ბესელია და ოცნებიდან გასული დეპუტატები თანამოაზრეებთან ერთად პოლიტიკურ მოძრაობას შექმნიან და პოეტი დავით მაღრაძე გაახმოვანებს პირველად მათ გადაწყვეტილებას. ოპოზიციურ ფლანგზე ახალი პარტია გაჩნდა პუბლიცისტ თაკო ჩარკვიანის ლიდერობით და სათხედავენ ამ დროს საკუთარ შანსებს სხვა ოპოზიციური პარტიები. ჩვენი სტუმარი რამდენიმე წამში იქნება ლეიბორისტების ლიდერი შალვა ნათელაშვილი, ასევე გადაცემის მსვლელობისას ჩვენი სტუმარი იქნება უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე და მე მივესალმები შალვა ნათელაშვილს, რომელიც უკვე ხაზია. მადლობა დიდი ბატონო შალვა, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მოკლედ მოუხედი სანამ კითხვას დასვავდეთ. დიახ. სანამ კითხვას დასვავდეთ, მინდა გამოეხმაურო, რომ ქართული პარლამენტარიზმის 100 წლის იუბილეზე რუსთაველის თეატრში ბიძინა ივანიშვილის მიბრძანებას. მართლაც აი ესე მოხდა, იცით, ძაღლები დაიხოცნენ და სოფელში კატებს აკეთებდნენო. 100 წლის უკან ქართულმა ხალხმა აირჩია სოფლიო სტანდარტების უმაღლეს დონეზე საკუთარი პარლამენტი, დამფუძნებელი კრება. ეს იყო უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანო, სადაც ქალი დეპუტატები იყვნენ. უფრო მეტიც, აჭარიდან მუსლიმი ქალბატონი დეპუტატიც კი იყო. აი დღემდე საუდის არაბეთში ქალებს არ აქვთ არც ხმის უფლება, არც არჩევის უფლება. და 1920 წელს, 2 წლის შემდგომ ამერიკაში დართეს ნება, რომ ქალებს მიეღოთ არჩევნებში მონაწილეობა. 20 წლის შემდეგ საფრანგეთში, პორტუგალიაში და იტალიაში დართეს ამის ნება. რა დონეზე გავასწარით ჩვენ მაშინ თელს დანარჩენ დემოკრატიულ მსოფლიოს და რა დონის მოღვაწეები იყვნენ პარლამენტში? აბა გაიხსენეთ გერონტი ქიქოძე, შალვა ნუცუბიძე, ექვთიმე თაყაიშვილი, კედია, დონეები და დღეს პარლამენტი დარჩავის დინარაძეს, აგერ თალაკვაძე ეხლა გამოა დაგვატკობს თავისი ტყუილებით, ბესელიებს, პაჭანტირაძეებს, ფოფხაძეებს, ჩუგოშვილებს, ოქრიაშვილებს, არველაძეებს. აი რო იტყვენ, ერის ყველაზე დაბალ დონეზე მდგომ ინტელექტუალურად, ზნეობრივად, დასუწუნებთ ინტელექტუალურად ან ზნეობრივად ამ ადამიანებს. ისე არ იყავით მიპატიჟებული, ბატონო შალვა, თქვენ პარლამენტის ყოფილი წევრი იყავით, ადაუპატიჟებთ? ხო, ალბათ, არა მარტო ყოფილი წევრი ვიყავი, არამედ კონსტიტუციის ავტორი ვარ და სარედაქციო კომისიის თავმჯდომარე. მაგრამ მაშინ ეხლა ეთყობა ეს ივანიშვილმა და მისმა მეგობრებმა, არიცოდნენ, დაკავებული იყვნენ ქვეყნის ბიუჯეტის ძარცვით, საწყისი მილიონების დაგროვებით, რომლებიც დღეს უკვე მილიარდების დაგროვებაში გადაიზარდა. და სხვათაშორის თქვენ ამ ქალბატონ იუსტიციის მინისტრი დაიწყეთ მსჯელობა და მისი განცხადებებით და ალბათ ყურში მოხვდა ყველას ეს კოსა, როგორც ჩანს მას ქართული კულული რუსული კოსისგან ვერ გაურჩევია. ეს კიდე პრობლემა არ არის? მე გამახსენდა რომის პაპი შუა საუკუნეებში ბალთაზარ კოსა, რომელიც
შევიდა ისტორიაში ანტიპაპად, რადგან მან პაპის სავარძელი ჩაიგდო ხელში თაღლითობით და აღმოჩნდა ის მეკობრე და მკვლელი საბოლოო ჯამში, რომ შეისწავლეს ისტორიკოსებმა. აი ესეთ ანტიმინისტრებად შევლენ წულუკიანები, გახარიები, აი ეს ქუმსიშვილები, კვირიკაშვილები, ღარიბაშვილები, ანტიდეპუტატებად შევლენ ეს მთელი ბანდა, რომელიც მოჯდა პარლამენტში და ხალხის სისხლის წოვით ვერ გაძღა. აგერ დღეს გაუშვი აფთიაქში თანამშრომელი ვთხოვე ნოშბის მოტანა, მოგესენებათ ნოშბას? რატო რამ შეგაწუხათ ბატონიშვილო? რამ შეგაწუხათ? საიდუმლო არა არა, უხერხული თუ არა ჯანმრთელობაზე რო გეკითხებით? არა, ნოშბა ეს ის არის, რომ იტყვიან ყოველდღიური საშუალება. Ну ადამიანი ვარ, მეც რაღაცამ პრობლემა მქონდა, ხო? სპაზმებმა დაგახწოთ ეთქობა, პოლიტიკური ბოღმა იყო და ამას ხსნის კარგად. არა, ბოღმას ნოშბა არ შველი, სპორტული ტრავმა მიიღე, მე სპორტით ვარ დაკავებული და პატარა იმისთვის დამჭირდა. და 3 ლარიან ნოშბაში 15 ლარი გამოგვართვეს, 15 ლარი. ხუთ მაგად გაძვირდა ის სამალი, რომელიც ყოველდღიური მოთხოვნილებისაა. ასე გაძვირდა ცხოვრება, ფასები, კვების პროდუქტებზე, პურზე, ტრანსპორტზე, საწოვი მთელ მსოფლიოში მცირდება და ეხლა შეამცირეს 3 თეთრით მოსატყუებლად, რომ ერთ თვეში კიდევ 30 თეთრი დაგვიწიონ ზევით. და დღეს ეს მდგომარეობაა ქვეყანაში, იმ ქვეყანაში, რომელსაც ამხელა რესურსები აქვს, ამხელა საშუალებები გააჩნია, ასეთი ნიჭიერი და ლამაზი ხალხი ყავს, რომელ ხალხსაც უკვე აქ აღარ დაედგომელება ამათი პოლიტიკის წყალობით. ეხლა მეტი რა გითხრათ, კასპის სემენტის ქარხანაში ჩამოუყვანიათ 200 ჩინელ და დაუსაქმებიათ, მაშინ როცა მთელი კასპი, ცხეთა, გორი, დუშეთი, მთელი საქართველო უმუშევარია. ხარაგაულში მატარებლების რკინიგზის მშენებლობაზე ჩამოიყვანეს 100-ეულობით ჩინელი, როცა მთელი იმერეთი უმუშევარია და თანაც როგორ აღშენებენ, მოგეხსენება, დაანგრიეს მთები, დააგუბეს მდინარეები და შექმნეს ეკოლოგიური კატასტროფის საფრთხე. აი ეს სიუპრიზი გაგვიმზადა ჩვენ ბიძინა ივანიშვილმა და დღეს ურცხვად ესრება კონსტიტუციონალიზმის 100 წლის იუბილეს, ქართული კონსტიტუციის, ქართული სახელმწიფოს სამართლიანობისა და ბატონო შავა, რატომ ურცხვად ესწრება? ის არის მთავარი დირიჟორი ქართული პოლიტიკის და როგორც ხედავთ სიტუაცია ისე იცვლება, რომ შეიძლება სხვა ოპოზიციური პარტიების ადგილიც აღარ დარჩეს ქართული პოლიტიკის დაფაზე და მომავალ არჩევნებში ახალი ოპოზიციური პარტიები ჩაგენაცლონ თქვენ. ანუ მიმიხვდით, რასაც გულისხმობ, სწორედ ამ თემებზე და თქვენი კომენტარი მოვისმინო, მაგრამ აი ეხა რომ არ იფიქროთ, რომ მე შეგაწყვეტინეთ ივანიშვილზე საუბარი, ის არის მთავარი დირიჟორი ქართული პოლიტიკის, ბუნებრივია რომ ის იქ იქნება. ის არის ქართული პოლიტიკის მთავარი კრიმინალი, დირიჟორი არა. დირიჟორის ნუაყენე შეურაცხყოფას ინგა. ხო და რატომ გაგიკვირდათ, რომ მთავარი დირიჟორი ესწრება მნიშვნელოვან პოლიტიკურ ღონისძიებას, თქო ამას გეუბნებით? ჟურნალისტები ველოდებით გააკეთებს თუ არა ის რაიმე კომენტარს. ამ ქვეყანაში დამცხოვრებაში არაფერს აღარ გვიკვირს, არაფერი არ გვიკვირს, მაგრამ უბრალოდ ისტორიულ უსამართლობა. რუსთაველის თეატრში უნდა სასამართლო პროცესი იმართებოდეს ივანიშვილის და მისი დანაშაულებრივი ბატონო შავა, ერთი წამი თუ შეიძლება გადაწყვეტინებთ. აი ეხა გამოდის ივანიშვილი, მოდით ერთად ნახოთ. აქაც არ გასულოთ. აქაც არ გასულოთ. აბა გადაეცით შემდგომ პირდაპირ ტელედებატებში დამიჯდეს ეს სამართლშვენო არსება. კარგით, ერთი წამი გადაწყვეტინებთ თუ შეიძლება და დაგიბრუნდებით ნახოთ ის რაიმე განცხადებას გააკეთებს თუ არა და დაგიბრუნდებით. აი დასრულდა, რამდენადაც ხედავთ ხონი ძიება და ეხა ჟურნალისტები ელოდებია, როგორც გითხარით, მთელ რიგ პოლიტიკურ თემებზე გაკეთდება თუ არა მისგან კომენტარი, როგორც ჩანს ჯერჯერობით ის ჟურნალისტები. მან არ გააკეთა ეხლა კომენტარი, ავიდა პირდაპირ ზემო და შესაძლებელია ჩამოსვლისას მოვისმინოთ ეს კომენტარი. დიდი ბოდიში ბატონო შალვა, ასე ჩავიწეროთ კონსპექტში, რომ მისი ოქროს აზრები არ დაეკარგოს ისტორიას. ხო და დაველოდოთ თქო ერთად, როგორი იქნება მისი კომენტარი. ბოდიში, გაგაცყვეტინეთ, საუბრობდით თემაზე. აქაც არ გვასვენებს კი. არა, უბრალოდ კომენტარს რო გააკეთებ, ჩაიწერონ მეთქი კონსპექტში, რომ არ დაკარგოს ისტორია, მისი ბრძნული აზრები. სხვათა შორის ბიძინა ივანიშვილი
არ კითხულობს სხვის ნაწარმოებებს, მარტო თავის ნაწერებს კითხულობს და თავის აზრებს ეცნობა. ეს დაახლოებით ჩუქჩას ანეკდოტი დადიოდა მოსკოვში ერთი პერიოდი. ჩუქჩას ეკითხებიან, თუ წაიკითხეო ტოლსტოი, ჩეხოვი, დოსტოევსკი, ჰიუგო, ის პასუხობს არაო. მე მკითხველი არა ვარო, მე მწერალი ვარო. ამიტომ ისიც მარტო თავის აზრებს ეცნობა და თავის ნაწარმოებებს კითხულობს, თუმცა ცოლს აკითხებს და მე ცოლი უყვება შინაარს, როგორც კინორეჟისორმა გიორგი შენგელაიამ ჩაუშვა ერთი პერიოდი, მაგრამ მე შენგელაი ისევ შეურიგდა, იმიტომ რომ ფული გაუგზავნა. აი ასე იყიდა მან ქართული სპორტი, ქართული კულტურა, ქართული ხელოვნება, ექსპერტები, ანალიტიკოსები, პოლიტიკური პარტიები, პოლიტიკოსები, წერლები, პოეტები იყიდა, ვის იყიდვას კი შეიძლებოდა? ყველანაირი ფასად და დღეს უკვე დავითის, თამარის, ერეკლეს, თაყაიშვილის, გერონტი ქიქოძის, შავანუ ცუბიძის ქვეყანას მართავს აი ეს კრიმინალი უსახურა უზნეო არსება, რომელსაც კორექტულად თქვენი ცით რომ მე მწავე კრიტიკაზე არ გაწყვეტილებ, მაგრამ კორექტულობისკენ ამდილად მოგიწოდებ. მოდით ბატონო შავა, გაგეცით ამ შეკითხვაზე პასუხი თუ შეიძლება. კორექტულობის პარალელურად მე კორექტულობას არ ვარღვევ და ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური დიალოგი. არაერთხელ გამოვიწვიე მე ის პოლიტიკურ დებატებში, 6 წელია უკვე, კურდღელივით არის შემალული იმ თავის შეკვეთილის ბუჩქებში, კაქტუსის ქვეშ და არ გამოდის. კიდევ ერთხელ ვიწვიე მას პოლიტიკურ დებატებში და გადასცენ თქვენმა ჟურნალისტებმა ინგა, აი ახლა ინტერვიუს რო ჩამოართმევენ, ჩემი გამოწვევა კიდევ ერთხელ. მართალია ეს არის შიშარა და მთხლე და არ გამოვა, მაგრამ ხარმთხოდ ვისი იმედი ქონდათ? ამ არარაობის იმედი, რომელსაც ჩააბარეს თავისი ქვეყნისა და შვილების ბედი და რომელმაც აი ასე წარეთ მოგვატყუა და გადაგვაგდო. მე ახლა გულისტკივილით ვიხსენებ იმ ბავშვს, რომელიც წავიდა კინის ჯართის საძებნად აგერაკ ქვევით აფრიკის დასახლებაში ორი თვის წინ, ჩავიდა ორმოში, ჩამოვიზღვლა მიწა და 11 წლის ბავშვი ადგილზე გარდაიცვალა. ველოსიპედი ჰქონდა იქვე დატოვებული და იმით იპოვეს. მე დიდი გულისტკივილით ვიხსენებ იმ ბავშვს, რომელსაც ბანკეტი ელოდებოდა საშუალო სკოლის დამთავრებასთან დაკავშირებით, წავიდა ფოთში მიტოვებულ შენობაში, ეს ბავშვი იყო ტოლვილი სოხუმიდან, მიტოვებულ შენობაში ჯართი შესაგროვებლად ჩამოიქცა შენობა და 17 წლის ანგელოზი დავკარგეთ. აი ამ დროს ბიძინა ივანიშვილი ჩვენგან მოპარულ მილიარდებიდან ნაწილს უტას უფორმებს, ნაწილს ბერას უფორმებს, ნაწილს ქუმსიშვილს უფორმებს, ნაწილს კვირიკაშვილს უფორმებს, ნაწილს ღარიბაშვილს უფორმებს, ნაწილს მამაცაშვილს უფორმებს. და ეს ბანდა ჩვენ თუ არ დავაპატიმრეთ და გავანეიტრალეთ, საქართველოს გადარჩენა არ უწერია, მეგობრებო. მე მივმართავ პირველ რიგში პოლიტიკურ პარტიებს. ეხლა რეგისტრაციებისა და კეკლუცობის დრო არ არის. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, შევიკრიბოთ და დავიწყოთ ქუჩის აქციები. ბატონო შავა, მოდით ერთ კითხვას დაგისვათ, სწორედ აი ამ პოლიტიკურ ქუჩის აქციების გარეშე ჩვენ ვერ მოვიცილებთ ამ კრიმინალურ დაჯგუფებას. ქუჩის აქციების დაწყებამდე მოდით ერთად გადავხედოთ ახლა რა სიტუაციაა ბოლო პერიოდის ქართულ პოლიტიკაში. სადმე თუ ხედავთ თქვენს ადგილს, ჩდება ასეთი განცდა, რომ არჩევნებისთვის, განსაკუთრებით 2020-ისთვის, ბევრი იმ ოპოზიციური პარტიის ადგილი შეიძლება აღარ იყოს, ვინც აქამდე მონაწილეობდა ხოლმე არჩევნებში და პოლიტიკურ პროცესებში. თქვენს ადგილს ხედავთ? აი ეკა ბესელია გამოეყო თავისი თანამოაზრეებით ჩვენი ინფორმაცია დათო მაღრაძესთან ერთად, ისინი მალე გააკეთებენ განაცხადს, რომ ახალი მოძრაობა იქნება. თაკო ჩარკვიანი აქეთ ახალ პარტიას ჩაუდგა სათავეში, ანუ სიახლეები წამოვიდა პოლიტიკა ში პოლიტიკური ბრძოლის და თქვენსაც ჩანხართ ამ დროს. ინგა, ჩვენ ხალხის გულებში ვართ, ვიქნებით და ყოველთვის ვიყავით. ჩვენ 20 წელია პარლამენტში არ გვიშვებენ, აი აქ ვარ დაპატიმრებული ჩუღურეთის ოფისში, მაგრამ ვართ პოლიტიკური ფაქტორი როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე და ისიც თემა ქვეყნის. აი რა ფაქტორი ხართ ქვეყნის? ანუ ჩვენ ახლა ამ ახლა შექმნილი პარტიებით, ჯგუფებით რაიმე საფრთხე არ გვემუქრება ღმერთმა ქნას, რომ მათ გაამართლონ ქვეყნის იმედები და პოზიტივი შეიტანონ პოლიტიკურ პროცესებში, თუმცა მეეჭვება ივანიშვილის ინექციებზე მიჩეული პოლიტიკური ძალებისაგან სავლედან პავლეს მიღება და ასე შემდეგ. ძალიან მეეჭვება და იმედია, რომ ჩემი პროგნოზი არ გამართლდება, თუმცა მე ისევ განცვიფრებას გამოხატავ ქართული ელიტის მიმართ. ეს დავით მაღრაძე რამდენ თავრობასთან იყო ახსოვს თვითონ, რომ მოაკითხეთ ერთი
მხედრიონის ლიდერის თანაშემწე იყო და ლექსებს უწერდა ჩემო გენერალო. მერე შევარდნაძეს არ ცინდებოდა. მერე სააკაშვილის რევოლუციურ კომიტეტში იყო. მერე ბადრი პატარგასიშვილთან იყო. ეხლა ივანიშვილთან იყო. ეხლა კიდე რაღაცას აკეთებს. არ ცხვენიათ? რამდენი ხანი უნდა ყიდოთ ხალხი ამ ვაი პოეტებმა, ვაი პუბლიცისტებმა, ვაი შემოქმედებმა, ვაი ფოტონებ დათო მაღრაძეს შესანიშნავი შემოქმედია უკაცრავად. შალვა ბატონო შალვა, ერთი რამ მინდა გითხოთ. ეკა ბესერიაზე ერთი წუთით, ერთი წუთით ხალხთან არიან და არ მიზურებიან პოლიტიკაში. ერთი წუთი, თუმცა ძალიან ბევრ ადამიანს აქვს უფლება თავად არ იყოს პარტიის, თავის არ იყოს პარტიის წევრი, მაგრამ პოლიტიკურ პროცესებში აქტიურად იღებდეს მონაწილეობას. რა მინდა რომ კი? აი როცა ამას აკეთებ, ამას როცა აკეთებ ინგა ფულის ინტერესით, როცა ხან ხედრიონი გაფინანსებს, ხან შევერნაძე გაფინანსებს, ხან სააკაშვილი გაძლევს ფულს, ხან პატარგასიშვილი, ხან ივანიშვილი, ხან ასლან აბაშიძე, აი აქ არის ეშმაკი, აი ეს არის უზნეობა და ეს არის ქვეყნის გაყიდვა და მთელი ეს ქართული ელიტა სწორედ იმის მიხედვით დარბის და მირბის და მორბის, ვინ აძლევს ფულს. ესა უბედურება, თორე მონაწილეობა შეიძლება სწორიც არის და აუცილებელიც, რო აზრე გამოთქვას. ფულის მიხედვით ქვეყნის გაყიდვის გზით აი ამ პარტიზან პარტიის შერბელა უბედურება. კარგით, მოდით ერთი ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენი მოსაზრება როგორია მაგალითად ოცნების რღვევასთან დაკავშირებით? გეკითხებით რას? გუნდი, ჯგუფი, რომელიც გამოეყო მართველ პარტიას. თქვენ ხედავთ მათში კონკურენტს, მაგალითად ეკა ბესელიას ჯგუფზე მაქვს საუბარი. თქვენ ხედავთ მათში რესურს, რომ არჩევნებისას მათ სერიოზული კონკურენცია გაუწიონ სხვა ოპოზიციას პარტიებს და თვითონ პარტიის სახელისუფლებო პარტიის რღვევის პროცესზე მაინტერესებს თქვენი შეფასება. ინგა, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ სტრატეგიულ საკითხზე. საქართველოში არჩევნები როგორც ასეთი გაუქმებულია. საქართველოში იწერება არჩევნების შედეგები იმის მიხედვით, რა აწყობს აი ამ ბანდიც, რომელიც თავზე დაგვაჭდა. მისი კარნახით, მისი სტრუქტურებით, მისი მილიონებით, მისი ქთამებით, მისი გაყალბებით. არჩევნები საქართველოში არ ტარდება. თუ საქართველოში არჩევნები ჩატარდა, ოდესმე, ოდნავ სამართლიანი, ლეიბორისტული პარტია იქ იქნება წარმოდგენილი მინიმუმ საკონტროლო პაკეტით და ჩვენს გარეშე ვეცებ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებენ და დამთავრდება ქვეყნის ზარცვა, გლეჯა, ყლეფა და დაიწყება იმ სიმდიდრის გამფენა ადამიანებზე თანაბრად, რომელსაც 30 წელი არაძლევენ და ართმევენ. ამიტომ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ საკითხზე. უნდა მივიდეთ არჩევნებამდე. ჩვენ უნდა მივიდეთ 1921 წლამდე, 1918 წლამდე, როცა ჩვენმა წინაპრებმა ჩაატარეს ეს ღირსეული არჩევნები და 4 პარტიანი პარლამენტი იყო მე-20 საუკუნის დასაწყისში საყოველთაო სიბნელისა და დიქტატურების ფონზე, რაც გაშემო გვეტყა ჩვენ. 4 პარტიანი პარლამენტი. აბა დღეს რა რამდენ პარტიანი პარლამენტებია? ან ეს პარტიები რამდენად არიან გაშლილი? ბატონო შალვა, აი ხა შუალედურ არჩევნებზე რა გეგმები გაქვთ? შეგიძლიათ მითხრათ? შუალედური არჩევნები იქნება ერთგვარი ტესტი ბოდიში და რისი თავი აქვთ ოპოზიციურ პარტიებს? შუალედურ არჩევნებზე ჩვენ არ მიგვიღია რაიმე გადაწყვეტილება. ჩვენ აქცენტი გვაქვს აღებული გლობალურ არჩევნებზე და ეს გლობალურ არჩევნები უნდა იყოს წელს, თუ პოლიტიკურ პარტიებს ეყოფათ გამბედაობა, პრინციპულობა, ეროვნულობა, გაერთიანდებიან იმ საკითხში, რომ ივანიშვილის რეჟიმი წელს რო დავამთავროთ, დამეწუნეთ, რომ ახალ წელიწადს ჩვენ შევხვდებით აი ამ ბანდის გარეშე და შევხვდებით დემოკრატიულ თავისუფალ საქართველოში, სადაც ადამიანები კი არ გაიქცევენ აქედან, არამედ დაბრუნდებიან უკან, სადაც ადამიანების იქნება ის ქონება და სიმდიდრე, რაც წინაპრებმა დაგვიტოვეს, რაც იმ პირველმა პარლამენტმა მემკვიდრეობით შემოგვინახა, ის ტრადიციები, ის რესურსები, სადაც საყდრისი, პორტები, რკინიგზები, ეკონომიკა, სამუშაო ადგილები იქნება არა ივანიშვილის და ოცნების ლიდერთა ნათესავების, არამედ იქნება ჩვენი ოჯახის წევრების, ჩვენი შვილების, ჩვენი მომავლის. თუ ახლა ამას ვერ შეძლებს ოპოზიციური სპექტრი, რომ გაერთიანდეს აქციებისათვის ივანიშვილის ჩამოსაგდებად, ამ სიტყვას პირდაპირ ხმარობ, ხო? მაშინ რა მნიშვნელობა აქვს ადგილობრივ არჩევნებს? ახლა იქ ვინ გამოიმარჯვებს, რეიტინგული გამოკვლევა იქნება ფაქტიურად, ვინ მეთხმას აიღებს და მე ამით იტრაბა ხოლმე, რომ აი ამდენი პროცენტი ჩვენ ავიღეთ, ამდენი პროცენტი ჩვენ. მე რა აგერ ნაცმოძრაობამ რამდენი ხმა იღო? მილიონამდე ხმა იღო.
მაგრამ ვიღაც ახსოვს ახლა გიორგი გრიგოლ ვაშაძის მიღებული ხმები და ის დიდი რაოდენობა მართლაც. არავის აღარ ახსოვს, ხო პირიქით, აი ამ შეცდომებით, რასაც უშვებენ სტრატეგიული შეცდომებით, მილიონმა კაცმა ხმა მისცა და არ გამოიყვანეს ხალხი გარეთ. სახში გაუშვეს და ხელმოწერებს აგროვებენ იმაზე რა ფიქრობთ? ნაციონალურ მოძრაობაზე საუბრობთ? გაუქმებაზე. აი რითი ხსნით მაგას ბატონო შავა? რითი ხსნით მაგას რომ აი თქვენ ამბობთ რომ ამდენი ხმა აიღო მაგალითად ნაციონალურმა მოძრაობამ და ხალხი არ გამოიყვანესო? ალბათ თქვენი ახსნა გექნებათ. რითი ხსნით? ჩვენ აქციებს უატარებთ ახლა აგეთ წითელ ჟილეტიანთა მოძრაობა დაიწყეთ იცით ალბათ ხო? ჩვენ აქციებს უატარებ. საუბარია ინგა პოლიტიკურ დიდ გლობალურ აქციაზე, სადაც ყველა წამყვანი პოლიტიკური ძალა მიიღებს მონაწილეობას. ეხლა ერთ საიდუმლოსაც გაგიმხელთ ქართული პოლიტიკური წარერეალობის. აი ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია დავნიშნოთ ეს აქცია და დაუძახოთ ხალხს მოედანზე. ალბათ გარკვეული პარტიები შემოგუერთებენ ეჭვარ მეპარება. გარკვეული პარტიები გაიქცევიან სოლოლაკში იმავე დღეს და ბიძინას ეტყვიან: ბიძინაჯან, თუ არ გინდა რომ შალვას შეუერთდე, ფული გამოუშვი. ვინ არიან ეს პარტიები? ვინ? ისე ფულს გავაკეთებინებთ აი ამ ბანდას. ვინ არიან ეს პარტიები? ისინერე ვინც ინგა ესენი ის არიან ვინც იყვნენ შევარდაძესთან, მერე იყვნენ მიშასთან, მერე იყვნენ პატარკაციშვილთან, მერე იყვნენ აბაშიძესთან, მერე იყვნენ ივანიშვილთან. აი მიჩეული ახლა რომ დაეჩვევა თქვათ კაციან ხალი ცოტა ისე სხვანაირ ცხოვრებას, მისი გადაჩობა ძალიან ძნელია. იგივეა პოლიტიკაში. როგორც კი უზნაობის გზას დაადგები, მერე უკვე შემაგავებელი ფაქტორები ნაკლებია და ამიტომ უნდა მოვილაპარაკოთ, რომ მარტო ლეიბორისტული პარტია, ნაცმოძრაობა, ან სხვა პარტიები კი არ გავიდნენ, ეს იყოს საერთო პოლიტიკური კონსენსუსი ივანიშვილის შემოგდება დემოკრატიულად მშვიდობიანად და მერე უკვე არჩევნებიც წინ იქნება, დემოკრატიაც წინ იქნება. ასხუსგებლობის განსაზღვრა ყველასთვის ვინც ჩაიდინა ჩვენი ხალხისათვის ავი და მომავლის პარამეტრების მადლობა გამოკვეთაც და მე აქვე მინდა აღნიშნო შემდეგი რომ მე-12 საუკუნეში რუსთაველმა საოცარი რამ დაწერა ინგა აი რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ ამ გადაცემაში და რასაც კაცობრიობა საუბრობს რუსთაველმა 800 წლის წინ დაწერა ყოველთა სწორად წყალობას ვითა თოვსა მოაფენდეს ობოლ ქვისა ამდიდრებდეს და გრახახს არამათხოვრებდეს ეს დაწერა შოთა რუსთაველმა აი ვეფხისტყაოსნის შემაჯამებელ სტრიქონად როდესაც ავთანდილმა და ფრიდონმა მეფობა დაიწყეს და საგანგებოდ ქონდათ მოძებნილი ეს ტექსტი ახლა თან კითხულობდით და საგანგებოდ ქონდათ თქო მომზადებული ეს ტექსტი თქო კითხულობდით არა ეს ტექსტი ვისაც ვეფხისტყაოსანი წაკითხული აქვს ყოველას მომზადებული აქვს სულში და გულში მაგრამ აი ამაშია საქმე რომ მე-12 საუკუნეში გლახაკი რო არ მათხოვრობდეს სიმდიდრე რო თოვლივი თანაბრად მოეფინებოდეს ადამიანებს ქართული სახელმწიფოს პრინციპი იყო თამარის პრინციპი იყო დავითის პრინციპი იყო და დღეს ივანიშვილმა ესაც დამარხა ესაც მიანგრია მონარქიაც კი მიანგრია აგერ ისეთი პროვოკაცია მოაწყობინა დააპირისპირა ორი მონარქიული ოჯახი ერთმანეთს რო ერთმანეთის სისხლის ანალიზს ითხოვენ და კარგი ეხლა ბაგრატიონების დნმ-ზე მოგავისაუბრებთ პარტიები დააპირისპირა და ელიტა დააპირისპირა ეს კაცი დაიბადა საქართველოს დამშვილად ეს კაცი უნდა გაუშვათ თავის ადგილზე კატროგაში ამის ადგილი ამის აი ხელფეხი უნდა შეუკრა და დამამშვიდებელი ჟილეტი ჩააცვა აი ეს არის გამოსავალი მადლობა მანამდე თქვენ ნოშმები მოიმარაგეთ ბატონო შალვა სპაზმებმა იცის ხოლმე შემოტევა და კონდეთ მაინც მზად რა იცით რა ნოშპა რა მოიმარაგო ნოშპა არა მაგის დარდენ უკვე მე სპორტით ვარ დაკავებული სპორტით ვარ დაკავებული და ვიწევ შეჯიბრებაში ივანიშვილს მის მინისტრებს მის დეპუტატებს როცა უნდათ 100 მეტრია სპრინტში როცა უნდა შევეჯიბრები მაგას მადლობა დიდი ისე როგორც პოლიტიკაში დიდი მადლობა გემშვიდობები ჩავა ნათელაშვილი ლეიბორისტული პარტიის ლიდერი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ეხლა მომწერეს მოკლედ რომ რეალურადო დაპირისპირება მოყვაო მამუკა ბახტაძეს და თეატროლოგიან შორის მედიაციის შესახებ ინიციატივას და 4 დღე მიმდინარეობდა ძალიან მძიმე საუბრები და როგორც აღმოჩნდა შემდეგ რაღაცნაირად შეთანხმდნენ მამუკა ბახტაძე
ბახტაძემა ცოტა დათმოდა წულუკიანმა ცო გავარკვეთ რამდენად მხარი აღმოჩნდება ეს სავარძელი თეა წულუკიანისთვის ამიერიდან წერილის და სიხარულის კვირა და არეული მონასტერი ქართულ პოლიტიკაში სტუდიაში მინდა ვთხოვო ჩემს კოლეგებს ნინო ჯანგირაშვილს ექსპერტ გია აბაშიძეს ვანო პავლიაშვილს ბონდო მძინარაშვილს სალომე უგულავას და ზვია დავალიანს არ გადართოთ იმისთვის რომ შემდეგ ჩვენი დისკუსია უწყვეტი რეჟიმი წავიდეს პირდაპირ ეთერში ახლა ვაცხადებ რეკლამას რომელიც მალე გაივლის და ჩვენ გავხსნით დისკუსიას ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ასევე შეგახსენებთ ჩემი კოლეგები ამ წუთებში რუსთაველის თეატრში ელოდებიან გააკეთებს თუ არა რაიმე კომენტარს ბიძინა ივანიშვილი მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე და იმედია ესეც დაგემთხვევა პირდაპირ ეთერში იყავით დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ნინო ჯანგირაშვილი, ვანო პავლიაშვილი, ბონდო მძინარაშვილი, ზვია დავალიანი, გია აბაშიძე, სალომე უგულავა ამ ბლოკში არიან. ჩვენი სტუმრები მე გეტყვით რომ ბიძინა ივანიშვილმა უკომენტარო დატოვა რუსთაველის თეატრი, შეგახსენებთ იქ მედია ელოდებოდა მას, ალბათ მთელ რიგ თემებთან დაკავშირებით მისი კომენტარის მოლოდინი ჰქონდა ჩემს კოლეგებს, მათ შორის ჩვენს, მაგრამ მან არის სურვა კომენტარის გაკეთება თემაზე, რა ხდება ქვეყანაში. ბონდო მოდი თქვენგან დავიწყებ თუ შეიძლება საუბარს. მე მოკლედ რაღაცნაირად მიმოვიხილე პოლიტიკური სიტუაცია ქვეყანაში, არეული მონასტერი ხელისუფლებაში, არეული მონასტერი პოლიტიკაში, მონასტერი რომ ნამდვილად არეულია, ნამდვილი მონასტერი, ამაზე აღარ ვლაპარაკობ. აი რა შეფასებას აძლევთ, სად ვართ? რა ხდება ჩვენს თავს? მე რამდენიმე სამეფო ოჯახი სულ დამავიწყდა. რამდენიმე თვის წინ აქ ამ სტუდიაში ზუსტად ამ ადგილზე ვიჯექი და მაშინ ვთქვი რომ ჩვენ ვართ იმ მდგომარეობაში, როცა ლაფში ჩაფლული ურემში მიტანილი გონია და კამეჩებივით ვიცოხნით მეთქი და ეს პროცესი გრძელდება ახლა სამწუხაროდ, იმიტომ რომ არეული მონასტერი თქვენ რა დაასახელეთ ინგა მონასტრები, ხო, ყველა მონასტერს ყავს თავისი წინამძღვარი და კეთილი უნდა ინებოს და იმ წინამძღვარმა უნდა მიხედოს და მოაწესრიგოს ის მონასტერი, იმიტომ რომ ჩვენ არც ერთ ადამიანს, არც სტუდიაში ვინც ხედავთ და არც მაყურებელს არანაირი სურვილი არ გვაქვს რომ ამ მონასტერს უყუროთ მუდმივად და მთელი ჩვენი ცხოვრება გავიდეს იმაში ამ მონასტერში, ვინ არის არქიმანდრიტი და ვინ არის იხუმენი და ვის რა ეკუთვნის ჭალებში გულისხმობ ამას. ხო, ა ნებისმიერი ადამიანი ვინც გინდა იყოს, ყველამ უნდა იგრძნოს პასუხისგებლობა იმ ადგილზე, სადაც ის არის ნებით, ან ხალხის ნებით, ან ხალხის ნების საწინააღმდეგოდ, მაგრამ უნდა იგრძნონ პასუხისგებლობა. სამწუხაროდ ისე ხდება, რომ რასაც მე თვალყურს ვადევნებ ამ 30 წლის განმავლობაში საქართველოს დამოუკიდებლობა, ანუ 28 წლის არის, 9 აპრილს 28 წლის გახდება, ხო? ფაქტობრივად ერთეულები შეიძლება დავასახელოთ ჩვენ, ვისაც ჰქონდა ან აქვს სახელმწიფოებრივი აზროვნება. მე ვხედავდი წლების განმავლობაში ადამიანებს, რომლებისთვისაც უპირველესი იყო მისი პირადი, უპირველესი იყო საუკეთესო შემთხვევაში მისი პარტიული ინტერესები. ასეა დღესაც. და ასეა დღესაც, სამწუხაროდ სახელმწიფო ინტერესები ყოველთვის გადადიოდა უკანა პლანზე და როდესაც სახელმწიფო ინტერესებს არ ითვალისწინებენ ადამიანები, ყოველთვის ამთავრებენ კატასტროფით. საბოლოო ჯამში ნებისმიერი ადამიანი, რომელიც წარმატებას მიაღწევს, ის გახდება პრეზიდენტი, თქვა სახელმწიფოს მეთაური, ან პრემიერ-მინისტრი, ან პარლამენტის თავმჯდომარე და შეიძლება ეს იყოს მისთვის წერი. უნდა ფიქრობდეს იმაზე, რომ რაღაცა მართლა ნათელი კვალი დატოვოს. ეს სიტყვების, ლამაზი სიტყვების გამო არ ვამბობ ამას. უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ იმ ინსტიტუციის ისტორიაში დარჩეს. თუ პრემიერ-მინისტრია, უნდა დარჩეს როგორც კარგი პრემიერ-მინისტრი, რომელმაც რაღაც კარგი გააკეთა ქვეყნისთვის. აი, ვიცი დარჩება ქართული ოცნება, დღევანდელი ქართული ოცნება, მაშინ ისტორიაში შემდეგ აქეთკენ გადმოვა. არ ვიცი, ჯერჯერობით ძალიან ძნელია რაიმეს თქმა, როგორ დარჩება ქართული ოცნება ისტორიაში, ან დარჩება თუ არა ის ისტორიაში, მაგრამ ჩვენ გვინახავს საქართველოს ხელისუფლებაში პოლიტიკური პარტიები, რომლებიც საერთოდ გაქრნენ მას შემდეგ, რაც ხელისუფლებაში აღარ იყვნენ. შესაბამისად, ძალიან ძნელი სათქმელია ქართული ოცნების ისტორიული მისია. ეს არის ქართული ოცნების ისტორიული მისია თუ ცალკეული პიროვნებების ისტორიულ მისიაზეა მორგებული ქართული ოცნების დღევანდელობა. მე ვერ ვხედავ ქართულ ოცნებაში ადამიანებს, რომლებისთვისაც უპირველესი არის სამშობლო. მე ასეთი კრიტიკული დამოკიდებულება მაქვს და თუ ისინი გაიაზრებენ თავიანთ პასუხისგებლობას, თუ ვიღაც არის პარლამენტის თავმჯდომარე, იფიქრებს არა იმაზე, ვის მოუგოს სიტყვაში, არამედ იქნება კარგი პარლამენტის თავმჯდომარე ნებისმიერი წევრისთვის იმ პარლამენტის,
მაშინ ის იქნება მართლა კარგი პარლამენტის თავმჯდომარე, იმიტომ რომ პარლამენტში არის ხალხი, ვინც ადამიანები, ვინც აირჩია ხალხმა, 10-მა, 100-მა, ზოგიერთი 10000-მა, ხო? ან 100000-მა, ან მილიონმა, არ შეიძლება პარლამენტის თავმჯდომარე რაღაცა ისე იქედნურად ელაპარაკებოდეს. კარგი, მოდი, შეიძლება ასევე უფრო მეტად დავკონკრეტებიდან ინოსთან გადმოვალთ, პრემიერ-მინისტრი, რომლის მიმართაც არ არსებობს არც ნეგატიური დამოკიდებულება და არც პოზიტიური დამოკიდებულება და ჩვენ გვიდა პრემიერ-მინისტრი აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური, რომელსაც რომ მოუსმენს ხალხი, იფიქრებს რომ აი ეს არის ლიდერი. თუ ჩვენ არ გვეყოლებიან ლიდერები ხელისუფლებაში, ლიდერები ოპოზიციაში, მაშინ ხალხისთვის ხალხით მანიპულირება ძალიან ადვილია. ძალიან დიდი მადლობა. იგნორირება ხდება. მოდი ორ სიტყვაში ეტევა დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა, გაცვდა, გადაიღეჭა, მაგრამ მაპატიეთ რომ ამჯერადაც გამოვიხენებ წერილის და სიხარულის დღეები. ნინო, აი თქვენი შეფასება მაინტერესებს, ქვეყანა, სადაც ყველაფერი არეულია, გუშინდელი განცხადებები თუნდა წულუკიანის იმაზე რომ მეტყველებდა რომ ხში უნდა გაეშვა და დღეს თქვა რომ კოსა სანამ არ მექნება მანამდე უნდა ამიტანოთო თუ რაღაც ამდაგვარი ვერ ვეწევი მე ვიტყვიო ხო მე ვიტყვი რატომ მივდივარო და ასე შემდეგ რა ხდება ქვეყანაში დღეს განცდა იმისი ვინ მართავს და მართავს თუ არა ვინმე ქვეყანას მიგესალმები მაყურებელს ორ სიტყვაში შეიძლება დავარქვათ ასე რომ მე ესეთი განცდა მაქვს რომ სახელმწიფოს ვკარგავთ სხვა ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი. ის, რასაც საუბრობს წულუკიანი, ნუ მე მისი ფენომენი საერთოდ ვერ ამოხსენე, სიმართლე რომ გითხრათ ამდენ წლის მანძილზე, როდის მიდის, როდის რატო რჩება, ან რატო ამბობენ რომ მიდის, მე რა ხდება რაღაცა რაღაც. უნდათ რომ მოხსნა და ვერ რაღაც ჯადოსნური სიტყვები ეთყობა რომ არ ვიცი ვერ უშვებენ თუ არ მიდის თუ როგორ არის, არ ვიცი, მაგრამ ესეც მეორე და მეასე ხარისხოვანია უკვე. უბრალოდ ეს არის იმის დემონსტრირება, იმ დამოკიდებულების დემონსტრირება საზოგადოების ხალხის მიმართ, რაც არსებობს დღეს ხელისუფლების მხრიდან. აი დღეს ბიძინა ივანიშვილის კადრები არც თქვენ გაუშვით თუ არა ეთერში, მე ვნახე ინტერნეტში, რომ გაიარა უბრალოდ ჟურნალისტებს კომენტარიც არ მისცა. ეს არის აბსოლუტური იგნორირება, როცა დუღს პროცესები, ხო? ბოლო-ბოლო ინტერესია ძალიან დიდი, ამდენი სკანდალი ხდება ჩვენს გარშემო, მას არ აინტერესებს. აი ერთ-ერთ ეთერში სკუშენს გაცემაში იყო სტუმრად ბატონი ღარიბაშვილი. აი აბსოლუტურად შოკის მომგვრელი რამეები თქვა. შენს კითხვებზე თქვა, რომ აი ხო ეს ორ კაცს რატო მოხვედითო, როგორ გადაწყდაო და მე რატო წახვედითო და მე ისე რატო მოხვედითო და ხო აი ეს ორ კაცს შორის ნალაპარაკები არ ითქმისო. ანუ პრემიერობის საკითხი, მართველი გუნდის პოლიტიკური დინობის საკითხი, მას მიაჩნია ორ კაცს შორის ლაპარაკის თემად. ბიძინა ივანიშვილსაც ასე მიაჩნია, რომ ორ კაცს შორის ლაპარაკის თემა. კორუფციის თემა არის მისი პირადი თემა, ასე თქვა ღარიბაშვილმა. აი ხო კაცო, მე ჩემ ნათესავებსო მივხედეო, ვიღაცებს სახში აღარ მოდიანო და ბიჭო, თუ არაფერი დაუშავებია, სახში რატო აღარ მოდიან? და თუ დააშავა და შენი პირადი საკითხი რანაირად არის, ხო? პასუხი ხო უნდა აგონ, ხო უნდა დაისაჯონ. ანუ ჩვენ ყველა აი ეს გამოსვლა სატელევიზიო, ყველა გადაწყვეტილება არის უკვე იმის მრავალჯერადი დადასტურება, რომ ჩვენ სახელმწიფო აღარ გვაქვს. სასამართლო რო აღარ გვაქვს, ნუ ამას იმდენჯერ ამბობენ, რომ მე აღარ დავამატებ. პროკურატურა რომ პროკურატურა არ არის, ну ეს ცხადია. არაფერი არაფერი აღარ არის. პარლამენტიც არაფერი არ არის. მთავრობა საერთოდ სათამაშო მთავრობაა, ხო? დიდი ბოდიში ხა არ მინდა პიროვნული შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ პრემიერ-მინისტრი სადღაც არის. საერთოდ, ну ბოლოს ერთხელ დასვეს ერთ-ერთ შეკრებაზე თორე გარჩევებსაც არ ეძახდნენ ქართულ ოცნებაში. საერთოდ ვიხუმრე ერთხელ Facebook-ზე, რომ პატარა ბავშვებს რომ დიდების საქმეებში არ რევენ, ისეა, თქო და შეიძლება მიზანმიმართულია რომ ის არ ერევა და უშოთ პოლიტიკურ პროცესებში. ამას მეორე მხარეც აქვს, ანუ მე ვარ მთავრობის ხელმძღვანელი, მენეჯერი და არ მინდა შემოვიდე ამ რაღაც გაუგებრობა და უსრულებელ პოლიტიკას. შევაჯამებ რაღაცნაირად. პრეზიდენტი ყოს, რომელიც ამბობს, რომ პოლიტიკოსი არ არის. ოღონდ კარგი ქვეყნის შიგნით არ უნდა პოლიტიკაზე ლაპარაკი. რომ აი ქვეყნის გარეთ რო დადის და რაღაცებზე რო ლაპარაკობს. მისი აზრით თუ ეს პოლიტიკა არ არის, რაზეც ის ლაპარაკობს. მე არ დავარქვევ სახელს, ხო? აი საგარეო შეხვედრებზე რაღაცაზე ხო ლაპარაკობს. ვთქვათ მაღალი დონის შეხვედრა იყო. ხა როგორ შეიძლება სახელმწიფო მეტაოლ პოლიტიკოსი არ არის? ანუ ის პოლიტიკა არ არის. ანუ პოლიტიკა არ არის, რაზეც სალომე ზურაბიშვილი რაღაცა საბავშვო ბაღია, ხო? ანუ აღარ გარეთ სახელმწიფოს განცდა. არ მაქვს სახელმწიფოს განცდა. პრეზიდენტი პოლიტიკოსი არ არის. ქვეყანას მართავს ადამიანი, რომელიც ფორმალურად არის რაღაცა
პარტიის თავმჯდომარე, მაგრამ პარტიის თავმჯდომარე ქვეყნის უფროსი იყო საბჭოთა კავშირის დროს მარტო, ხო? გენსეკი. დღეს ესეთი რამე არსად არ არსებობს სოფლიოში, რომ პარტიის თავმჯდომარე იყოს ქვეყნის მართველი გადაწყვეტილებების მიმღე. გამახსენეთ. პოლონეთში. ხო, ერთ-ერთი მძიმე შემთხვევა, ხო, ევროპაში. სხვაგან სად არის ასეთი რამე? ანუ სახელმწიფოებრიობის ნიშანწყალი ნელ-ნელა იშლება, უკვე ჩდება ფაქტები, დადასტურებული ფაქტები, რომ ეს ადამიანი უბრალოდ არაკეთილ სინდისიერი პოლიტიკოსი კი არ არის, ან ცუდი პოლიტიკოსი კი არ არის. პარალელურად უკვე მაფიოზია, დიდი ბოჭი, მე აღარ დიდინა ივანიშვილი. ხა რაც მარტო ხაზარაძემ მოყვა პარლამენტში რომ მივიდა, რომ იქ უთხრა რომ მოდი შენ ეს ბანკიც იყიდე რა, იმ ბანკს თუ ყიდულობთ, ორი იმას არ გაყიდინებთ, რაც ოქუაშულმა მოყვა თუნდაც არჩევნების წინ. მათ გონიათ რომ ამებს აგორებენ და არჩევნების პირველი ტური დიდწილად იმის შედეგიც იყო, რასაც ის ოქუაშული მართალია ხან გესმოდა, ხან არა, ხან დავიბენით უკვე რა, რაზე იყო ლაპარაკი, მაგრამ ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა ამან და ზუსტად პირველ ტურში ის შედეგი რაც მიიღეს, ამიტომ მიიღეს. ანუ ისინი თამაშობენ რაღაცას სახელმწიფოებრიობა და სანამ დროს ჩვენ ვუყურებთ როგორ გვეცლება ხელიდან სახელმწიფო. იგივე განცდა გაქვს ჩვენს კი ა გადმოვალ თქვენთან თუ შეიძლება. რატომ გისვამთ ესე ამ შეკითხვას? მართლა საითაც არ უნდა გავიხედოთ, ყველა მიმართულებით არეულდარეულია სიტუაცია. სახელმწიფოს განცდა აღარ მაქვსო ნინომ რო თქვა თქვენც იგივე განცდა. ნინოს თავისი მოსაზრებები აქვს, ჩვენ ყოველთვის კანმათობთ მის ეთერშიც კი. ა მე მაქვს ის განცდა რომ რაღაცა მოდუნდა მოირყა, ხო, და ამას გასწორება სჭირდება და სიტუაციის ახსნას ხედავ გარკვეულწილად მართვად ქაოს დავარქვევდი ამ ყველაფერს, ხო? და გარკვეულწილად კიდე დავარქვევდი იმას, რომ ზოგიერთი პოლიტიკოსი ვერ შედგა. მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტში არჩეული სადღაც არის დანიშნული უმაღლეს თანამდებობაზე, პოლიტიკოსები არ არიან. ბევრი მათგანი, ხო, ეხა არ მინდა ჩამოთვალო და შეიძლება ვიღაცა გამომჩეს, ხო? ამიტომ უკეთესი იქნება ქართული ოცნებისთვის, რომ 2020 წლისთვის თავიანთ სიაში ეხლა რო ეძებენ სახეებს და ყოველთვის ვასწორებს, არჩევილია საჯარო თქვა, რომ პიროვნებები უნდა ეძებონ და არა ფეისები და სახეები, პიროვნებებზეა. 2020 წლის სიისთვის თუ აირჩევენ იმ ადამიანებს, რომელსაც შეუძლიათ თავიანთი აზრი გამოხატონ message box-ის გარეშე, ხო? Message box-ის თავად იყვნენ დამწერები და გზავნილის message box-ს არ ეკვენდებარები, მომენტალურად გარიცხული ხართ, ნახეთ, თავარი message-ი ვინც ამას მხარს არ დაუჭერს. ის ადამიანები, რომელსაც აქვს ნებისმიერ საკითხზე არ ჭირდება მაშველი რგოლი message box-ი, ხო? თავად შეუძლიათ თქვას, როგორც მოლდოვაში მიმდინარე მოვლენებზე, პოლონეთში იქნება შიდა პოლიტიკაზე, სასამართლოზე და ასე შემდეგ. ჩვენ ასეთებს ვერ ვხედავთ, ხო? თავის თავზე ლაპარაკობთ. არა, ჩვენ ვიაპარაკებთ კულუარებში, რომ კომისიაში ვარ, ხუმრობით. ამ ახალ პოტენციურ ზენსაცუთაც გამოაცხადეთ თავი. ნუ ხუმრობა სხვაგან იყოს, მაგრამ სერიოზულად რომ ვილაპარაკოთ, ინგა, სერიოზულად არის შესაძლებელი ბევრი რაღაცა მართველ პარტიაში, იმიტომ რომ ხედავთ, რომ თუნდაც კომუნიკაცია, ხო? ვახსენეთ ეხ კომუნიკაციის საზოგადოებასთან. დრო, ნიშაზე რომ ამბობდნენ, დრო არის პრობლემა. აა კომუნიკაციის მომენტი არის კიდევ ერთი დიდი პრობლემა. და აქვს რესურსი ქართულოცნებას გამოსწორების. მე რას გულისხმობ, რომ სწორება მიდის რაზე? 20-20 უნდა მოვიგოთ. 20-20 დაწყებულია უკვე 28 ნოემბრის მერე დაწყებული. ხო, დაი დღევანდელი რეალობა არის იმის საფუძველი, რომ 20-20 მოიგონ. ჩვენ ხედავთ ხალხო, რაც არ უნდა ამტკიცონ. თეა წულუკიანი იყო სახში გაშვებული პრემიერ-მინისტრისგან და მიზეზი სხვა გავიგეთ. მიზეზი იყო მედიაციის პენიტენციალურზე იყო. თავარი მიზეზი თეა წულუკიანმა არაერთხელ თქვა. ერთი იყო 2018 წელს, მე წეგან გავიხსენე, როდესაც მისი მოხსნის საკითხი დადგა დღის წესრიგში, ის დაჯდა ტელეკომპანია იმედის ჟურნალისტთან და პირდაპირ თქვა: მე არ მომწონს მორუსიძე. მან ამითი გააგზავნა მესიჯი: მომხსნით? გამოვალდა სათითაოდ მოუხვები, ვინ დატოვეთ, რატომ დატოვეთ და ვინ იყო მთავარი პატრონი. ასეთი არის ინფორმაცია, რომ იგი ხშირად ამითი აშანდაჟებს. მე ვილაპარაკებთ ხა მის ნაცვლად და კარგი იქნება თუ თავად ვკითხოთ. კი ბატონო, რომ გუში რაღაც მანევრი ჩაატარა. არა, გამოვიდა შემთხვევით ბავშვი სადღაც გაასე, არა, გუშინ, ბავშვი სადღაც გაასეირნა.
Madloba, მოწვევისთვის, მივე სალმები მაყურებელს. Მიკიბ მოკიბვის გარეშე ვიტყვი, რომ შევდივართ უმძიმეს ფაზაში, უკვე შევაბიჯეთ, მაგრამ ჯერ რასაც ხედავთ, თუნდაც ის უმძიმესი პირველი და მეორე ტურის გათვალისწინები და შემდგომი მოვლენების არის შესავალი. გველის გაცილებით მძიმე ვითარება და გაცილებით მწვავე ბრძოლა, ვიდრე მგონია, რომ დღეს ბევრ ადამიანს წარმოუდგენია. ბრძოლა ვის და ვის შორის? ძალაუფლების შესანარჩუნებლად. და ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, უნდა მოვათავსოთ კონტექსში. და ეს კონტექსტი ეხება იმას, თუ რაზეა წამსვლელი ივანიშვილი და ქართული ოცნება ძალაუფლების შესანარჩუნებლად. ამის კონტურები მოხაზული იყო, ჩვენ მქონდა სხვადასხვა ნაწილები ამ ფაზლის, ასე ვთქვათ, და აი ამ წერილმა, ეს წერილი არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამე, რომელმაც შეკრა ეს ფაზლი იდეალურად და ჩვენ დავინახეთ პირველ და მეორე ტურის შუამოვლენებთან ერთად და მანამდე მოვლენებთან ერთად თუ რაზე არიან ისინი წამსვლელები და რა უნდათ, როგორ წარმოუდგენიათ ძალაუფლების შენარჩუნება. და არის რამდენიმე მიმართულება. ეს ეხება მედიას პირველ რიგში და მათ უნდა სრული მორჩილება და ყველანაირი კრიტიკული აზრის შახშობა. დავიწყოთ რუსთავი ორის საქმიდან, რაც ჩვენ ნახეთ, რომ მარა სტრასბურგის გადაწყვეტლება კი ვიცით, რა ალტერნატიულ რეალობას შეიძლება ჩვენ გვეცხოვრა. ერეკომანი იბერი არ დაგვავიწყდეს და ომეგას საქმე და მთელი ეს ოქუაშვილის სოუსი, რაც შეეხებოდა ბიზნესთან ურთიერთობას. და ახლა შემოვიდა ეს ნაწილი და მოგადგნენ თქვენც ასევე, რომელიც რაღაცა ერთგვარი კუნძული იყო ამ თავისუფალი დისკუსიის მედიაში. ამ წერილიდან ჩვენ ხედავთ, რომ ბიძინა ივანიშვილს უნდა მორჩილება მედიისგან და უნდა მორჩილება ბიზნესისგან მათ შორის. და რატომ ხაზარაძე? ეს ძალიან რუსულ სტილს გავსვათ შორის ხელისუფლების მოქმედების, როცა ირჩევ ერთ-ერთ ყველაზე მდიდარს და გავლენიანს და ჩვენ ეს გვინახავს რუსეთში არაერთხელ და რომ უგზავნის სიგნალს ხვებს, რომ შენ თუ კი გაგიჩნდება რაიმე ამბიცია და სურვილი, რომ მონაწილეობა მიიღო ნებისმიერ პოლიტიკურ პროცესში, თუნდაც უბრალოდ ფინანსებით შენ მოგივა უარესი. იმიტომ რომ ეს ადამიანიც კი, რომელიც ყველაზე გავლენიანი შეიძლება ჩანდეს და ნუ ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი არის ქვეყანაში, ესეც კი დაუცველია. ამ უმძიმესი ფაზის წინ სრულ შეიარაღებას აცხადებს ხელისუფლება. რა ქაოსზე არის ლაპარაკი, მათ თავისი სტრატეგია აქვს, სხვა საქმეა ეს გამოუვაც თუ არა და უკვე დიდი ზიანი მიიღეს ჩემი აზრით ამ პროცესებით. და თუმცა საინტერესო ერთი რამ, აი ხა შენ აქცენტი გააკეთე, პირველი კითხვა ზოგადად შეფასებას ეხებოდა, ვანოსაც უნდა დაუსვა იგივე კითხვა და ზვიაცაც, მაგრამ აი მთავარი აქცენტი გააკეთე ხაზარაძეზე. ანუ ის არის სიგნალი 20-20-ისთვის, სხვა მდიდარი ადამიანებისთვის, სხვა ბიზნესმენებისთვის, რომ არ გაბედოთ პოლიტიკურ პროცესში. ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი მიზანი მთელი ამ პროცესის არის სწორედ ეს. ზია, რა სიტყვით თქვენ? იგი უპირველეს ყოვლისა ნება მომეცით სამზემრით დავიწყო. მე პირველად ვარ თქვენს ტელევიზიაში ლევან ჩხაიძის გარდაცვალების შემდეგ, თქვენს კოლექტივს მინდა მიუსამძიმრო. დიდი მადლობა. ლევანის გარდაცვალების გამო, რაც შეეხება საკითხს, მე ჩემი პოზიცია განსხვავდება ამ პოზიციისგან. მე არ ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილს ეშინია ხაზარაძის ან ნებისმიერი მდიდარი ადამიანის, იმიტომ რომ თუ შევადარებთ ჩვენ ბიძინა ივანიშვილის ფულად რესურსებს და სხვა მდიდარი ადამიანების ფულად რესურსებს, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, ან შეიძლება იდეაში მონაწილეობა მიიღონ საქართველოს. არა, მე ეს დატოლება არ მიჩქონს ბარემ დავასრულებაში განმარტავ. ეგ იმაზე არ არის, ვის მეტი ფული აქვს, მას უნდა რომ პოლიტიკური პარტიები და კონკურენტი, ასე ვთქვათ, მთლიანი პოლიტიკური ველი იყოს ფინანსების გარეშე. ამას გულისხმობდი. პოლიტიკაში ჭკვიანურად დახარჯული მაგალითად 100 მილიონი შესაძლოა იმდანად ეფექტური იყოს,
და იმაზე ბევრად ეფექტური იყოს, ვიდრე ბიძინა ივანიშვილის 4 მილიარდი დახარჯული, ისე როგორც ის ხარჯული. შეიძლება თქვენ ასე ფიქრობთ, მე ესე არ არის, რომ ივანიშვილს არ ეშინია ფულის, იმიტომ რომ თვითონ ბევრი აქვს. არც უკვე მილიონით პოლიტიკაში ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება. შეიძლება, თუმცა ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ბევრი ჭურბელა არ გიზის, როგორც ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ შიში რომ პოტენციურად ვინმე 2000 წლისთვის არ წავიდეს ოპოზიციაში ან მისი ხები არ წავიდეს ოპოზიციაში, ამის შიში და ამის გამო სიგნალის მიცემა საზოგადოებისთვის, ჩემი აზრით ცოტა, ხო, ბიზნესისთვის, ჩემი აზრით ცოტა კონსპირაციის თეორია. მე არ ვამბობ, რომ აუცილებლად არ აქვს მეორე მოსაზრებას არსებობის უფლება. მე ვფიქრობ, რომ ეს ასე არ არის. თუმცა ის, რომ საკმაოდ რთული სიტუაციაა, რასაკვირველია, ფაქტია. და ეს რთული სიტუაცია ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ქართული ოცნების ხელისუფლება უახლოვდება მეორე ვადის დასასრულს და ეს რასაკვირველია გამოიწვევდა და გამოიწვია ფაქტობრივად საპრეზიდენტო არჩევნებიდან მოყოლებული, ჩვენ ვართ ერთგვარ პოლიტიკურ ტურბულენტურობაში, მაგრამ ეს შეიძლება სულაც არ იყოს აპოკალიფსი და ცუდი, შეიძლება პირიქით კარგიც იყოს, იმიტომ რომ საინტერესო გახდა პოლიტიკური პროცესი ჟურნალისტებისთვის, კი ქვეყნისთვის, ანუ ადამიანებისთვის, იმ ადამიანებისთვის, რომელი ადამიანებისთვის, რომელი ადამიანებისთვის, ვიცი ხო, ტელევიზორთან შედან და გვიყურებენ და ფიქრობენ, რომ აი ბოდიში და მათთვის რა იცლება იმი, მაგალითად გედევან ფოფხაძე ქართული ოცნების ფრაქციაში იქნება თუ არ იქნება ქართული ოცნების ფრაქციაში, მათთვის პრინციპულად არაფერი იცლება. პოლიტიკური პროცესი ჩემი აზრით გახდა უფრო საინტერესო. პირიქით მთელი 2012 წელს შეიქმნა გარკვეული პოლიტიკური სტატუს კვო. ეს სტატუს კვო მოიტანა ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ. ამ სტატუს კვოს ახასიათებდა თავისი დადებითი და თავისი შესაძლოა უარყოფითი მხარეები. დადებითი, მთავარი დადებითი, მაგალითად, რაც იყო ამ მომრჩევლის დაკვეთა, იყო ის, რომ შეწყდა ძალადობა, რომელიც იყო მთავარი პრეტენზია ნაციონალური მოძრაობის მართლობასთან მიმართებაში. ძალადობა, მაგალითად, პენიტენციარულ სისტემაში. თუ თქვენ სხვა ინფორმაცია გაქვთ და ფიქრობთ, რომ დღეს უფრო მეტი ძალადობა ან ისეთივე მასშტაბის ძალადობა, გვითხარით, მაგრამ ეს 9 წელზე დისკუსიაში რო არ არის, არა, ზუსტად ზუსტად მაქამდე მივიდივარ, ყველას ყელში ამოვიდა, არა, ხო, და მანდ მივიდივარ ზუსტად, რომ ყელში რომ ამოვიდა, მაგიტომ დადგა ზუსტად ეს ტურბულენტურობა და კრიზისი, რომ ეს სტატუს კვო გულისხმობდა იმას, რომ რაღაც ამ ხელისუფლების ძალადობის დავასრულებ ერთი წამით, ხელისუფლების პირობებში მომხდარი ძალადობის გამოძება მოითხო, ჯობია, მე მგონი ჯობია მაგას დავთმოთ, ისევ იმ პერიოდზე ლაპარაკობდა, სხვა რაღაცას ვამბობ. სხვა პრეტენზია ის არის, რომ ის წინა ძალადობების არ გამოძიებია ბოლომდე. სხვა რამეს ვამბობ. მე იმ ძალადობის გამოძიებასაც ვითხოვ და ყველა ძალადობის გამოძიებასაც ვითხოვ. რატო გქონიათ, რომ ამ ხელისუფლების დროს მომხდარი ძალადობის ფაქტების გამოძიებას? სხვა რამეს ვამბობ. ანუ ქართულმა ოცნებამ მოიტანა და დააკმაყოფილა ამ მომრჩევლის საზოგადოების რაღაც მოთხოვნები. ეს 2018 წლის ბოლომდე როგორც ჩანს იყო საკმარისი იმისთვის, რომ ხელისუფლებაში დარჩენილიყო ქართული ოცნება იმ კონფიგურაციით და იმ სახით, როგორც ის იყო 2012-13 წლებში, მაგრამ 2018 წლის ბოლოს საპრეზიდენტო არჩევნებზე გამოჩნდა, რომ ეს უკვე საზოგადოებას არ აკმაყოფილებს, აღარ აკმაყოფილებს, აღარ აკმაყოფილებს ზუსტად ის, რომ ციხეში ადამიანებს არაწამებენ, აღარ აკმაყოფილებს ის, რომ ღამე ვიღაცას ქონებას აღარ უფორმებენ, აღარ აკმაყოფილებს, მოკლედ, ის პოზიტივები, ის პოზიტივები, რაზეც ლაპარაკობს ქართული ოცნება, რაზეც ლაპარაკობდა და ითხოვს მეც. მადლობა, აი ეს კარგი აცრა კითხვა, ვაზის ფალი გონია. ნიერება ის არის, რომ ღამე არ აფორმებინებენ ქონებას, უბრალოდ დღისით ეუბნებიან, რომ შენ ამას იყიდი, შენ ამას გაყიდი, შენ პარტიის სალაროში ამდენ შემოიწერე, გამოაქვეყნა ჩემს მედიას, ეს მოიქცეს. არა მხოლოდ მასშტაბშია განსხვავება, მაგალითად, რამდენი ბრალდება იყო, ბრალდება. ის არ უყვარს, სააკაშულს რა მე უყვარდა. ელემენტარულად მასშტაბი შეგვიძლია შევადაროთ. ყველა ასეთი საშინელი ბიზნეს ზეწოლა თუ გარიგება ხდება ხის ხუჭად ანუ მეგა საქმეზე მანამდე ფილიპმა გეტყვი შეიძლება მაშინ მოდი სტატისტიკაზე ვილაპარაკო სტატისტიკაზე ვილაპარაკო ერთი წახალ როდის შეხვდა მაგრამ თუ შენ სოციალურ მინერალებს ყიდვა გინდა ეს გაკოტრებული ჩემი და კალაძის პროგრეს ბანკის მიახლოებაზე ლაპარაკო ერთი წამი დიდი სხვაობა ადილი თუ ერთი წამი მე რა წაკიდა
ერთი წამი. აი, აქ ადამიანი, რომელიც მედიაში არის, მასშტაბებზე როცა ვაპარაკობ გულისხმობას დავასრულებ, თუ შეიძლება, რატომ ხას მხოლოდ მე არ მაძლევენ დასრულების საშუალებას. აი, ეს იწევება ხელვას. ესე იგი, მასშტაბებში რას გულისხმობ? მოდით გადავხედოთ თუნდაც იგივე სტრასბურგში წასული საქმეების რაოდენობას, ხო? თქვა ნაციონალური მოძრაობის მართლობის დროს და ახლა გადავხედოთ და ხო და მე გეთანხმებით იმაში, აი რატომ მე დავებით არ ამესმის? გეთანხმებით იმაში რომ ეს არ არის საკმარისი. მე ანუ საზოგადოებას ეს აღარ აკმაყოფილებს. უნდა მეტი. ამიტომ დადგა კრიზისი. ისევ გაქრაუდა და კარგია რომ გვინდა მეტი. რაზევდებოთ არ ამესმის? მადლობა, აი კარგია ეხლა რომ ზუსტად ვანოსთან სამომე უკაცრავი. თქვენ გინდათ აუცილებლად დაამტკიცოთ რომ დღესაც იგივე მასშტაბების ძალადობა არის და თუნდაც მედიაზე ზეწოლა რაც იყო მაშინ არ არის ასე და თუ გინდა თუ თქვენ ამის დაკეცება შეგვიძლია აი ერთი წუთით კითხვა ეხა დამას მევინეთ ორ თემაზე იყო აქ საუბარი ორივე ეხება იმ ადამიანს ვინ შუაშიზის ეხლა სალომესა და ნინოს შუაში მედიაზე და ბიზნესზე და ვანო პავლიაშვილთან გადავალ ბუნებრივია შეკითხვით და ძალიან ზუსტად დაემთხვა სულ არ დამიგეგმი ეხა რომ ზვიადი ამას ითხოდა და მერე მომეცა სიტყვა ბიზნესზე აღარ არის ძალადობა მედიაზე აღარ არის ძალადობა მე თქვი რომ მასშტაბები არის გადავალ ეხლა რა თქმა უნდა ყოველთვის არამის არსია იბერია რომელიც იყო და აღარ არის გაქრა უბრალოდ რა სიტყვევანო პირდაპირ მოგესალმებით გარეშე გადმოვიდეთ მოგესალმებით აა მე მგონი მაგ დრო და მე ნინოს აზრი მინდა გავაგრძელო რომ მე ხოლმე მე არ მაქვს ხოლმე დრო ყველაზე მეტი ვაპარებ მე თქვენი დრო არ წამიღია მინოსას გავაგზავნებ რომ მეც რა თქმა უნდა მაგ განცდა რომ სახელმწიფოს არ აღარ არსებობს სახელმწიფო კი არა მთავრობაც არ არის და ესე რაღაც აი უბრალოდ საჯაროდ არჩევ რაზბორკები მიდის საჯაროდ რა ხან წერილებით ელაპარაკებიან ხან სიხარულებით ელაპარაკებიან და ხან ლეპტოპით გაგზავნილი წერილებით ხან ლეპტოპით ნატო ჩხეძემ როგორი ხან ლეპტოპით და ასე შემდეგ კრიზისი ამბობენ აკა არა მე მგონია რომ ეს კრიზისი არ არის აქ მე მგონი უარესი არის ბონდო ამ ადამიანს ჩვენ ყველაზე კარგად იცნობ ემზარკვიციანს ხო აი ბიზნესის წარმოებებზე როცა ლაპარაკობთ ინტერვიუ წავიკითხე გაზეთ ვერსიაში სადაც ემზარკვიციანი ყვება რომ ჩემი ქონებაო რომელიც ნაციონალებმა წამართვესო ყურადღება მისაქცევია აღმოჩნდა რომ ბიძინა ივანიშვილსაა გადაფორმებულიო და არ მიბრუნებენო ემზარ კვიციანმა ვერსიაში დაიბეჭდა ეს ინტერვიუ. მეტი თუ კიდევ ინვეს ქონების გადაფრთხილება შეიძლება გაჩნდება. ერთი წამით, მე არ მითხავთ, ემზარ კვიციანის ინტერვიუა, ინგა თვარმეშლება შენსეთერში იყო ბეგიაშვილი, ხო? კი, დათო ბეგიაშვილი. რომელმაც მოყარო ქაღალზე გადმომიფორმესო ქონებაო, სინამდვილეშიო, ჩემი არ არისო, რომელ ბიზნესს ვლაპარაკობ. მოდი ახლა წავიდეთ ომეგასთან დაკავშირებით. კარგი, ომეგა იგონებდა, დაუშვათ, ხო? ხელაწერებიც ნახე. ერთი წამით, სალომე. ყველაფერი მოგონილი არის, იგონებდა. მე დღეს მიდის მუდმივად ციني 4 თითის ვიდეოზე და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ერთი რამე ფაქტი არის, ომეგა რასაც ითხოვდა, მისცესი ის, რომ აღიარებული ვალის რესტრუქტურიზაცია მომხდარიყო. მაგრამ ეგ 4 თითის ვიდეო მაინც ერთი წამით, არა. ერთი თავარი კარგი იქნება. არა, ბონდო, თავარი 4 თითის ვიდეო კი არ არის, თავარი არის შედეგი. რა შედეგი დადგა? ხო, შედეგი დადგა ის, რომ იყო გაჩერებული ომეგა, მაშინ არ ამოიღეს ბიზნესმენებმა, ბარემ ამ თემას მოვაბამ რა. მამუკა ხაზარაძე მაშინ აბსოლუტურად დუმილით ნარჩუნებდა. აა ნახევრად ფეხმძიმე არ შეიძლება იყოს ქალი, ხო? ვერ გავეგე, თუ კი მამუკა ხაზარაძე მაშინ არაფერს არ აუნდა, ეხლა არის ეწოლის ქვეშ, ომეგას ამბები როცა დაიწყო, დროში ამ წელი ერთი წამი. ბუაშვილი რამეს ითხო და მანამდე არავინ იყო ზოგადად. არა, არა, სხვა რამე არა, სხვა რამე მინდა ვთქვა. ნინო, არა, სხვა რამე მინდა ვთქვა, რომ ბიზნეს ყველა ბიზნესმენს, როგორც ფრესკომ გააკეთა განცხადება ეხლა, ხო? ოქუაშვილიც არასოდეს არიღებდა. 2018 წელს, სხვა რამის ამბობ. არიღებენ ხმას. ანუ ძალა ერთობაშია, ხო ეგრეა რა? ანუ ყველა ერთად, ყველას, ყველამ ერთად რომ მოიღოს ხმა, რა თქმა უნდა, ძალიან ყაყანი იქნება. არ იქნება ყაყანი. არა, ეს შეიძლება ოცნებას უნდა რომ ყაყანი იყოს. მედიაზე შეტევა არის, რა თქმა უნდა, არის შეტევა მედიაზე. გადავხედოთ მედიას რა. არ არის მედიაზე შეტევა. იბერია ავიღოთ. იბერია სხვა რამეა. ეს ხაზი არ არის. რას ლაპარაკობ? ეს ხაზი არ არის. მაშინ დაიჯერე. მე მინდა მოვიყვანო. მინდა ერთ წამით კონკრეტული მაგალითი მინდა მოვიყვანო, რომელიც მოხდა რამდენიმე დღის წინ. ფათიშორის ეხება საზოგადოებრივ აუწყებელს. არ მინდოდა ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ კონკრეტული ფაქტებით ვისაუბროთ.
ერთ-ერთი პარტიის ხრილობაზე მიდის საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელსაც ესწრება 600 ადამიანზე მეტი, ლაივში ხდებოდა ეს. საზოგადოებრივი მაუწყებელი იქ ეძებს ისეთ ადამიანს, ფეიკ ნიუს აკეთებს და ამბობს, რომ ეს ადამიანი გახდა პარტიის გუნდის წევრი. ეს თაკო ჩარკვიანის პარტიაზე გაგცაუბარი. კი ბატონო, ეს არის თავისუფალი მედია. საზოგადოებრივი მაუწყებელი აკეთებს ამას. კი არ აკეთებს რომელიმე დამოუკიდებელი კერძო კომპანია, რომელსაც თავისი პოლიტიკური დღის წესრიგი აქვს. საზოგადოებრივი მაუწყებელი. Da marto amas azlevs komentarebshe tsalke nyusake pirveli siroich da kalbatoni kho ramnisheloba ara mi armida dabulindeba da ase shemde kho adamia sakartvelos konstitutsiit qvelas ak partiashi gatsevrianebis upleba kho konkretuli magalitro da rotsa ambob es kho tsru informatsia ro gundis tsevri gakhta mediaze zeqola ratkmaunda ari diakh მე ჯერ კიდე ინგა შენს ეთერში მოუყვები მაშინ ხო? სანამ ის ჩანაწერები გავრცელდებოდა, მეც მაფრთხილებდნენ რომ გაჩუმდიო იბერიაზე და მე აგერ ნატო ჩხეიძემ პირდაპირ თქვა რომ პავლიაშვილის გაშვებას ფთხოვდნენო. მე ხო არ მომითხოვია, ნინოს არ მოუთხოვია, სალომეს არ მოუთხოვია, მოითხოვა ვინმე ყიფიანმა, ხო? რომელიც ხელისუფლებასთან ასოცირდებოდა, დაებარებინა ხელისუფლებას და ეკითხა რა ხდება, ხო? რა შეეხება აი კორუფციასთან დაკავშირებით. ჩვენ ნახულობთ კორუფციულ სკანდალებს. დაიწყება ყოფილი პრემიერის, იმის ყოფილი პრემიერის დროს. მე რა ხდება? საქმე აღიძრება და ეს თაროებზე დევს, ხო? ჩვენ ნახეთ ინფრასტრუქტურის სამინისტროში აღძრული საქმე, კორუფციასთან დაკავშირებით და დიმიტრი კომსიშვილის. ხო, მინახავს, არა? თემაზე ისიც თან პროკურატურა აქტივდება და საგანგებო გამარჯვება. კადრები რომელიც ნახეთ, არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, ბონდო შენ წინასწარმეტყველი ხარ და იცოდი რომ სალომე ზურაბიშვილი გახდა, ყველა მიცოდა და გაყალბებ ერთი წამი. ერთი წამი. როდესაც ის კადრები ვნახეთ, საჯარო ინფორმაცია რომ გადის, ხო? პროკურატურამ გამოძიება დაიწყო. ვიცით რომ დაკითხეს ის ქალბატონები, რომლებიც ანუ რა ხდება რასა? არა, არც კანონია ამ ქვეყანაში, არც სამართლიანობა არ არის რა. აი ხდება ის რომ საჯარო რასბორკებია და კიდევ ერთ თემას შევეხები ამ ჩემს პროში რა. ძალიან მოკლედ. გონია რომ ყველაფერი ამასთან ერთად რაღაცა იზრდება რუსული გავლენები. ჩვენ რატო გავიწყდება და არავინ არ საუბრობთ იმაზე, რამდენიმე კვირის წინ გავრცელდა ინფორმაცია რუსი ბიზნესმენების ვიზიტი საქართველოში და შეხვედრა საპატრიარქოში. ეს ყველაფერი ერთ კონტექსში ხარ უნდა განვიხილოთ. მადლობა, ბონდო, მოდი გადმოვალ ახლა თქვენთან. აი ყველაფერი რატომ დადის ისევ, ხო ხედავთ, მაშინ უფრო მეტი ძალადობა იყო თუ ეხლა უფრო მეტი ძალადობა. ეს ყველაფერი იმაზე ხომ არ მეტყველებს რომ აგერ კარს რომ მოგვადგა 20-20 ის არჩევნები, მაშინაც 2020 წელსა ჩვენ გვეთქვიან პარტიის ლიდერები, ხელისუფლების მართველი პარტიის ლიდერები გამოვლენ და გვეთქვიან რომ აი ისინი ხო უფრო საშინლები იყვნენ ვიდრე ჩვენ. და აი ამის მიხედვით ისევ დგება რეალობა, ვინ აირჩიოს ამ მომრჩეველმა. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა საქართველოს პოლიტიკის. მე ისევ ხას არ უსვამ, რა თქმა უნდა, საკუთარ ასაკს, მაგრამ ბოლო რამდენიმე წლის პოლიტიკური პროცესის 20 წლეული, ასე ვთქვათ, პოლიტიკური. აი სალომეს გარდა ყველა დაახლოებით. ფასტუ მივადერ, ყველა ვიცით, წარმომადგენლები. და ყველას გვახსოვს, ყოველთვის მართველ პოლიტიკურ ძალას ჭირდებოდა ვიღაცა ბუა, რომელსაც მუდმივად მოუხმობდა ხოლმე, საიდანაც შეიძლება სადღაც. ყავდა ეს ბუა საგანგებოდ შეფუთული და შენახული და შემდგომ არჩევნების წინ უცბად ატყდებოდა რომ აი თუ ეს არ იქნება და თუ ამას არ დავტოვებ, მაშინ აი ის მოვა ხელისუფლებაში. ეს პროცესი უნდა მოიშალოს ინგა. არ შეიძლება ხალხის დაშინება იმით რომ თუ მე არ ამირჩევთ, მოვა ვიღაცა. ის რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ, რაც პროცესებს, რაც ქართულ ოცნებაში მიმდინარეობს და ის რასაც აკეთებს სააკაშვილი ეს გარეგარე რო წარწალებს ღობეყორესედება. ერთმანეთთან არის მჭიდრო დაკავშირებული. წარმოიდგინეთ, ის კი არა რომ იქ 50 კაცს შეხვდება თუ 60 კაცს შეხვდება თუ დარბაში 500 კაცია დარბაში 300 კაცია გადახარებული დროშა როა სკამებზე. ამას კი არა აქვს მნიშვნელობა. მთავარია ვითარების იმგვარად შეფუთვა, რომ სააკაშვილსაც ყავს მხარდამჭერები და ქართულ ოცნებასაც ყავს მხარდამჭერები. ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ სააკაშვილის ამ შეხვედრებს მიანიჭონ განსაკუთრებული ნიშნები. მთელი დესანტი იყავთ ხოლმე გადასხმული და სააკაშვილი გააგრძელებს შეხვედრებს გერმანიაში, ის მიუნხენში აპირებს ასვლას, ნიურნბერგში აპირებს ასვლას და ფინანსოს ვიღაც ადამიანები და გააგრძელდება ასეთი დახვედრები. სინამდვილეში
ეს პროცესი რა შანსიც ჰქონდა სააკაშვილს, ჯერ სააკაშვილს, კი ბატონო, და შემდგომ ივანიშვილს, არც ერთმა არ გამოიყენა. არ გამოიყენა პირველივე წლებში, რაც უნდა გაეკეთებინათ. ეს არის დემოკრატიზაციის პროცესი. მათ ჰქონდათ შესაძლებლობა, უზარმაზარი შესაძლებლობა ჰქონდა 2004 წლებში სააკაშვილს, 2013-14 წლებში ივანიშვილს უზარმაზარი შესაძლებლობა ჰქონდა, რომ პოლიტიკური ველი გაეხსნა. ხელი კი არ შეეშალა პოლიტიკური ძალებისთვის, მაგრამ ეს ორი მოფარიკავე ერთმანეთთან მუდმივად ფარიკაობენ და დანარჩენები ხდებიან მაყურებლები და ეს არის უნდა შეგაწყვეტინოს მაყურებელს მინდა ინფორმაცია მივაწოდო სეპარატისტული ხელისუფლების თხოვებაში მყოფმა ირაკლი კვარაცხელიამ თავი მოიკლა რეზონანსი ავცელებს ამ ინფორმაციას ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე დეფაქტო ხელისუფლების მიერ დაკავებულმა ირაკლი კვარაცხელიამ თავი მოიკლა ამის შესახებ სახელმწიფო უსაფრთხო ხოების სამსახური ავრცელებს განცხადებას ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ფარგლებში მოქმედი ცხელი ხაზით დეფაქტო აფხაზეთის წარმომადგენლების მხრიდან გაზიარებული ინფორმაციის თანახმად ოკუპირებული გალის რაიონში ადგილი ჰქონდა ადგილობრივი მკვიდრის საქართველოს მოქალაქის 90 წელს დაბადებული ირაკლი კვარაცხელიას თვითმკვლელობის ფაქტს მოწოდებული ინფორმაციის თანახმად კვარაცხელია დეფაქტო ხელისუფლების მიერ იყო დაკავებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან მიმდინარეობს მის ხელთარსებული ყველა ინსტრუმენტის საშუალებით აღნიშნული პირის გარდაცვალებასთან დაკავშირებული ობიექტური გარემოებების დადგენა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უსამძიმრებს გარდაცვლილის ოჯახს ნათქვამია სუსის განცხადებაში და რამოდენიმე წუთში როგორც პროდიუსერი მეუბნება სწორედ ამ თემაზე იგეგმება ქეთევან ციხელაშვილის საგანგებო ბრიფინგი კანცელარიაში ჩვენ ამ თემას მიუბრუნდებით როგორც კი ბრიფინგი დაიწყება ნინო უნდა მიუბრუნდეთ შეიძლება შეიძლება მე უსამძიმრებ კარცხელიას ოჯახს ამ ტრაგიკულ ფაქტს, რომელიც ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შევიტყვეთ ყველა. და რაც შეეხება მედიასთან დამოკიდებულებას, თქვენ იცით, რომ მე რაღაც შეხება მქონდა წასულში მედია და ასე ვთქვათ, სახელმწიფო საინფორმაციო სამსახურთან. ყველა ხელისუფლებას აქვს ძუნება, რომ მედია იყოს მის მიმართ კეთილგანწყობილი და ის დაიმორჩილოს, ან თავი შეაყვაროს, ან დაიმორჩილოს. არც ერთ ხელისუფლებას მედია არ უყვარს. შევარდნაძის ხელისუფლებას ჰქონდა ამისი ცდუნება და ცდილობდა რომ ჟურნალისტებისთვის თავი შეეყარებინა 90-იანი წლები იყო ბონდო მაშინ დიახ დიახ შეეყარებინა სააკაშვილის ხელისუფლებას ჰქონდა ამისი ცდელობა და როგორ შეიყარა 2004 წელს იბერია და იბერიასთან ერთად ომეგა ჯგუფის ძალიან ბევრი გამოცემა რამაც შეიწირა თეიმურაზ მეტრეველის სიცოცხლე რომელიც იყო გაზეთ ახალი ეპოქის მთავარი რედაქტორი და მოყვა შემდგომ გაზეთების დახურვა და ჟურნალი ომეგას და 1000 უბედურება დაატრიალა და არა მომისმინე და ივანიშვილის ხელისუფლებას ანალოგიური ცდუნება აქვს რომ მედია მაგრამ ისინი ვერ ახერხებენ მედიის მედია შეაყვარონ ხალხს მადლობა აი ხო მართლა კარგი ბონდო ახლა გეხვეწები მაგრამ დამშვიდით ივანიშვილმა 2011 წელს მოინდომა მედიასთვის ის თავი შეეყარებინა და რამდენიმე შეაყარა კიდეც თავი მაგრამ მე ისევ შეაძულა თავი რომ დიდმა სიყვარულმა დიდი სიძულვილიც არა ჩვენს მედიას არა ჩვენ მედიას არა ჩვენ მედიასაც შეესთავაზა რომ გადაგიხდით ფულსო მაგრამ არ მიგვიგია დიდი მადლობა ბონდო ნინოსთან გადავდივარ გისმენთ რა ძალიან ფუჭი საქმით ვარ ჩვენ დაკავებული ვადარებთ რაღაცას ამიტომ საჭირო არის საჭირო არის მედია გახდეს პრინციპული ხელისუფლების მიმართ ხა ჟურნალისტები და უნდა გამიგოთ წონა ქრონომეტრაჟი შემოკლება მექნება იმიტომ რომ საგანგებო ბრიფინგი არის ჩანიშნული ამიტომ გთხოვთ რომ გეთხვი მადლობა მადლობა ნინოს კარგი თიცი რა აი ესე შედარებები რომ დავიწყოთ თქვა სააკაშვილის დროს რომ ესეთი განვითარებული ყოფილიყო სოციალური ქსელები ინტერნეტი ასე შემდეგ ბევრი ფაქტორები შეიძლება სულ სხვა ვითარება ყოფილიყო დღეს რო იყოს ესეთი სიტუაცია თქვა ლიცენზირება რო იყოს შეზღუდული და ციფრული არისო ტევე პირველი სულ ციფრული მაუწყებლობის პროდუქტია თორე ტევე პირველი ვერ იქნებოდა უბრალოდ ვერც ბიძინა ივანიშვილის პირობებში ციფრული მაუწყებლობა რო არ ყოფილიყო ამიტომ ესეთი რაღაცა ხისტი და აი გაუგებარი შედარებები არ გვინდა რა ერთი წამით ერთი წამით მოდო მე ხო არ შეგაწყვეტინეთ გამიტკული ამაში არ გინდა გამიტხედ რო რა ვიღაცას რა უნდა ეს სხვა საკითხი მაგრამ რა საკეთებ ძალიან უხეში და ველური ფორმით ეს მეორე საკითხია საზოგადოებრივ მაუწყებელზე ვასილ მაღლაფერიძე მთელი თავისი ამალი შემთხვევით არ მოხვედრილა მისთვის არ მიუციათ ყველა პრივილეგია ბიუჯეტიდან უზარმაზარი თანხის პარალელურად ძალიან დიდი სარეკლამო მოცულობა იმისათვის რომ კერძო ტელევიზიები შევიწროვებინათ. მე არაფერს კი
ძალიან ბევრი წავიდა რეკლამა საზოგადოებრივი მაუწყებლობის წელი და რეგიონული ტელევიზიების ერთ-ერთი მძიმე წელი იყო ფინანსურად სხვათა შორის ზუსტად ამ საკანონმდებლო ცვლილებების გამო. ამაზე არ მინდა რომ დრო დავკარგო. საზოგადოებრივი მაუწყებელი რასაც წარმოადგენს უთოს დასკვნა ნახეთ და როგორც აშუქებდა და თვითონ მათივე დაქირავებული ექსპერტების დასკვნა ნახეთ. საზმაო დაიქირავა ექსპერტები გადაუხადა ფული რომ ანალიზი გაეკეთებინათ მათი გადაცემებს და მათი დასკვნა ნახეთ. ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. ეს არის სჭირდება მოხმარების დასკვნა ხედავენ. ანუ ეს არის სახელისუფო ივანიშვილმა აიღო საზოგადოებრივი მაუწყებელი და იქ ჩასვა თავისი დესანტი. მან იმედი გახადა სახელისუფო არქი როგორ და რანაირად ხე მეორე საკითხი მაესტრო საერთოდ მოსპო და გაანადგურა და სდილობის გულისთვის არსებობს ახლა მაესტრო რომ თვათ ახლა დახურა რაც არ უნდათ და ვიღადარჩა ჩვენ და ტევე პირველი ხა გამონაკლისის სახით ჩვენ და მაესტრო მიშას დროსაც ვიყავით და რუსთავი ორი უკაცრავად რუსთავი რო ილაპარაკე შემიცხვამი რო დაადასტური ამას უკვე ერთი წამი მალაპარაკე რა დროში ვარ შეზღუდულები და რუსთავი ორი ივანიშვილის ხელიდან დახურულია მკვდარია უბრალოდ სტრასბურგმა გადაარჩინა შემთხვევით და ვერ მოერია თორე ივანიშვილს უნდოდა რუსთავი ორის დახურვა თუმცა ესეც არ არის ახლა აქ მთავარი თემა მთავარი პრობლემა ჩვენი რა არის? ჩვენ დავინახეთ ცხადად, როგორ გვიპირებს ეს კაცი გაგვატარებინოს შემდგომი წელიწად ნახევარი. აი გიას იმედი აქვს, რომ რაღაცა მისნაირ სიმპათიურ ადამიანებს დაიქირავს, დაიქირავს ბოდიშ ცუდი სიტყვა, შეიყვანს ქართულოცნება, ერთი წამი ქართულოცნებაში შეიყვანს, გადაახალისებს, გაალამაზებს. არა გია, გეთქვა. მაგიტომ არ მithქვას. არა, ეს სხვა რაღაცაა. ყველა ბენი მეკაბათები, კაცო, მე ხო არ ვიცი. ვიცი რამდენი შენიშნა მქონდა თქვენ რო ლაპარაკობთ, მაგრამ დაასრულოს, უნდა მოვარო. იგია თქვა რომ ანუ ისეთი ხალხი უნდა აიყვანოსო რომ პურწახელის დამჭერები კი არ იყვნენო და ჩატებით კი არ უნდა იყვნენო გაწყვეტოს თავისი აზრი ქონდეს თუ არა გენაცვალი ივანიშვილს არ უნდა თქვენ კიდე გაქვთ ილუზია მას უნდა პურწახელის დამჭერები ვინც არ შეუქმნის ზედმეტ დისკომფორტს შემდეგი წელწად ნახევარი იქნება ხელის მოჭერის ყველაფრის გაკონტროლების ბიზნესის გააფცქნის გააყოლების აი მე ნახავთ ხა ბიზნესმენები ცოტა ხანში კიდე ამოიღებენ ხმას იმიტომ რომ ბიზნა ივანიშვილი ერთ საწინა აღდეგოთი ხო ხან ამით ზიად ახახელებენ ხან არასახელებენ ირად ფულს პოლიტიკაში აი ესე რაღაც ალტრუისტი არ არის ბიძინა ივანიშვილი ამაში დავწმუნდით ხო რაც ჩადო ამ ქვეყანაში ასმაგად ამოიღო მან არა არა კიდე ეკითხებით ახლა თქვენ გეუბნებით კი ძალიან ბევრი რამე ამოიღო უკაცრავად სოფლიო ბიტკოინების მაინინგის 20% რო საქართველოსე მოდიოდა ის ფული ჩემთან არ წამოსულა ივანიშვილთან წავიდა და ნუ მომალ დროს ნუ დამაკარგინებთ ახლა მე ასეთი ბიტკოინი არ ქონია არასდროს მე მიცხა მინდა რომ მას ჭირდება ძალაუფლების შენარჩუნება ყველაფრის ფასად ის აპირებს ბიზნესმენებისგან ძალიან დიდი თანხების მობილიზაციას ვინაიდან იმისთვის რომ არჩევნები იყიდოს, გააყალბოს, დღესვე არის ამისთვის დაწყებული. ყველაფერი, ყველაფერი მიდის აქეთ. მეტი არაინტერესებს არაფერი. ბოდიში რა ცოტა დრო კიდე მომეცი თუ უკვე ჩართო არ არის. მას სულ აღარ აინტერესებს. მე მგონი რომ ელემენტალურად სიმპათიურად მაინც მოგვაჩვენოს თავი, თორემ აი ამ აურზაურში გამოვიდოდა და განცხადებას რაღაცას მაინც გააკეთებდა, მოგვატყუებდა მაინც რაღაც. რატო უნდა მოგატყუოს? ეს არის უცფელი ადამიანი. გამოვიდა და თქვა, გახდები პრემიერ-მინისტრი, გახდა. ახალ ერთი წლის მერეო წავიდა. გამოვიდა და თქვა, ერთ წელიწადში ყველას მიუჩენ დავისაბუთო. დაიწყო ეს პროცესი და ღია თამბობს ადამიანები ყველაფერი. არჩევნების არის რომ მოგვეყვება. მოგვატყუა მაინც რომ აი ეხლა მოდი აქეთ ვილაპარაკებ, თორე იმათ გონიათ რომ იმათ ვილაპარაკებ და ყველაფერზე პასუხობ. ანუ მაინც გიპასუხებ თუ ყველაფერი ეს გავიგებ, რაც ასეც არ ვეთახმები. არჩევნების წიხო მოგვატყუა რომ აი ეხლა დამიგეკითხო გვერდჩიო მეორე პროცესი და მე ვიცი თქვენი პატივისცემაო. ჯერა არჩევნების ეს ანუ მოკლედ მის ინტერესში აღარ არის რომ მოვატყუოს მაინც მას ძალიან უხეში ფორმებით აქვს გადაწყვეტილი და უფრო მეტად დაიძაბება ისე რომ სავარაუდოდ ბიზნესთან მედიასთან სავარაუდოდ იქნება ეხლა ჭკუას ისწავლიან ხვდებით უყურე ოქროაშულმა ხო ჩაწერა ეხლა ხაზარაძეს წერილი გაუგზავნეს მაიდენტიფიცირებელი ნიშნის გარეშე ეხლა უყურე ხაზარაძეს ლონდონის ექსპერტიზა რომ თითის ანაბეშს რო ამოიღებს ლონდონში არ ვიცი მე მითხარი. ინგა. მოკლედ დიდი ჩემი ვარაუდით თუ ფული არ დაინანა ხაზარაძემ და სავარაუდოდ არ დაინანება არსებობს ისეთი ექსპერტიზა რომელიც ადგენს თუნდაც ძველ თითის ანაბეჭდებს და სავარაუდოდ მან ეს ექსპერტიზა ერთშე რომელსაც შეუძლია ქაღალდზე. აი შემდეგი როგორ იქნება? იცი ბიზნესმენებს მე უკვე წერილს სანამ გაუგზავნე ხელთათ მანებს ჩაიცვამენ რომ თითის ანაბეჭდი არ ამოვიდეს. მაგრამ მე მაგალითად მამუკა ხაზარაძე არც ერთი წინადადება არ დამამთავრებინე. ინდე
ვერ დაამთავრე უკვე რომ დავიდა და ძალიან ხო რა ხა დაამთავრე მამუკა ხაზარა მე მიყარებს მე თქვა იძულებით და მათქმეინებს ეს ეს დავიჯერებდი ამას რაში მჭირდება ხელწერილი მე ვიცი რომ ხელისუფლება მოინდომებს და ამას მე ვიცი რომ მამუკა ხაზარა ხელისუფლება ათქმეინა ის რაც არ თქვა ირონოს ათქმეინეს 2 ნოემბერს ატივი ერთი გადაცემის ფორმატს და ამიტომ არ ჩავდივარ მე დეტალებში რომ ვიცი რომ ცოტა დროა და დამამთავრებინა ორი წინადადება თუ შეიძლება შემდეგი წელიწად ნახევარი იქნება ბიზნესის გაპარსვის წელი რა თქმა უნდა ბიზნესმენების ნაწილი ამოიღებს ხმას ვიღაცა დაიჯერებს ვიღაცა არ დაიჯერებს იქნება ძალოვანებით ყველაფრის გაკონტროლების წელი მაგრამ საბოლოო ჯამში იმ უმძიმეს სოციალურ ფონზე რომელიც დღეს ქვეყანაში გვაქვს ხალხი არის უკიდურესად გაჭირვებული ეკონომიკა წინ ვერ მიდის ეს ყველაფერი აკუმულატიურად დაგროვდება და იმ ეფექტს გამოიღებს რომ 2020 წელს ბიძინა ივანიშვილს მოუწევს უბრალოდ გაიქცეს საქართველოსთან დრო არ გვაქვს და ავა კონკრეტო როგორ დიდი მადლობა ეფიცოთი ბონდო ვეღარ მოგცემ სიტყვას უკაცრავად ვეღარ მოგცემ სიტყვას ჩემ და ჩემთვის დაუგეგმავა შემეცვალა ყველა ჩემ სიტყვას დავადასტურებ უბრალოდ დრო არ ქრონომეტრაჟი დია გაძლევ სიტყვას აი ნინომ თავისი მოლოდინის შესახებ ისაუბრა ბოდიში უნდა მოგიხადოთ 2 წუთში უნდა ჩავეტიოთ თქვენ 2 წუთს მოგცემ ეთერამდეც ვიკამათეთ კარგად ჯანსაღად დერეფანში და რა თქმა უნდა არ ვიზიარებ ნინოს მოსაზრებებს არსაც არ წავა გააგზელებს მარა ჩემ ვარაუდია არ ვიცი ჩემი ვარაუდია რომ კოალიციური ხელისუფლება გვეყოლება 20 როდემდე უნდა იყოს ხო არ გოთ სადამ ამჩეველი არ გადაიფიქრო როდემდე ისურვებით რომ ივანიშვილი იყოს ჩვენი ქვეყნის მეცნიერება რაღაცა იქ უკან არ მოხდა ეს ანალიზი ჩაუტაროთ იქნებ ბაგრატიონიც აღმოჩნდა რაღაცა გარაჟში ვიღაცა ბჯ და ატრიჯი და ასე შემდეგ რომ ესეც კიდე ამჯერა ჩემი სუვერენული ხდება ამჯერა კარგი მეგობრებო გთხოვთ ა გადავალ სალომესთან სალომე გისმენ და შემდეგ ზიადი და ვანო გავაგზელო საუბარი რომ ეს უძლეველობის კულტივირება ბიძინა ივანიშვილის უძლეველობის და იმის რო ის არის ყოვლის შემძლე და ყველაფერი დაგეგმილია და ის ეწავა როგორც მან დაგეგმა არის და წური სამსახური და კონტრპროდუქტიულიც იმიტომ რომ ძალიან კარგად გამოჩნდა რომ ბიძინა ივანიშვილს უკვე 2018 წელს მოუწია იმის გახარჯვა რაც მას 2020 წლისთვის ჰქონდა დაგეგმილი დღეს ქართული ოცნება არის დასუსტებული და სასოწარკვეთილ მდგომარეობაში ის ორ რამეს ებღაუჭებოდა სხვაც შორის და აი რამდენიმე თვეში გაუსხლტა ხელიდან იმის კულტივირება და მტკიცება ვიტყვი არ გამაჩიცავა კატასტროფი დავასრულებინოთ ასა მადლობა მადლობა მეგობრებო კიდევ ერთი ახალი ამბავი უნდა წაგიკითხოთ პრეზიდენტი შეუძლოთ გამხდარა ეს უნდა მოუყვე დაასრულოთ სალომე კი აუცილებლად უნდა დავასრულო და ვიტყვი იმას რომ ორ რამეს ებღაუჭებოდა რომ აი ჩემ პირობებში სასამართლო გახდა უფრო თავისუფალი აჯერებდა ამას ვიღაცას და მეორე მიმართულებით რომ ბიზნესმა ამოისუნთ ორივე აი ეს ვის ცირე ადამიანებსაც კი ცირე რაოდენობას ვისაც ჯეროდა ესეც კი გამოეცალა ხელი ახლა არის სასოწარკვეთილ მდგომარეობაში და ეს ყველაფერი გახდება ბევრად უფრო ძალმომრეობითი და ბევრად უფრო დიდი ეწოლა იქნება ბიზნესეც და მედიაზეც და ამის ნიშნებს ჩვენ უკვე ძალიან კარგად მადლობა სალომე ზურაბიშვილი მოულოდნელად შეუძლოთ გახდა პრაიმტაიმი ავრცელებს ამ ინფორმაციას რუსთაველის თეატრში პარლამენტარიზმის 100 წლის იუბილისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე არ იმყოფებოდა საქართველოს პრეზიდენტი და პრაიმტაიმმა გაარკვია რომ სალომე ზურაბიშვილმა ღონისძიებაზე მისვლა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ შეძლო გასვლის მომენტში შეუძლოთ გახდა იმის გამო რომ ხალ სომხეთში ოფიციალური ვიზიტი აქვს დაგეგმილი თავი შეიკავა წასვლისგან ასე განუცხადეს მედია საშუალებას პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გამოჯამთელებას უსურვებ ხალბატონ სალომეს რაც შეიძლება მალე იმიტომ რომ მითუმეტ ეს რომ მას ვიზიტი აქვს დაგეგმილი იმიტომ რომ ის ახლადარჩეული პრეზიდენტია და იმიტომაც რომ ის სამშაბათის რეაქციის ექსკლუზიური სტუმარი უნდა იყოს და ეს იქნება პრეზიდენტის რანგში მისი პირველი ინტერვიუ ასე რომ მაგრად იყავით ხალბატონ სალომე გაძლევთ სიტყვას ზვიად და დაასრულეთ
ცოლებს ამბლოკს. მაშინ ორი წუთი როცა შემოწყვეტილოთ. არა, მე არ შემიწყვეტინებიათ თქვენთვის. მოდი ჩემ ორი წუთს გამოვიყენებ. მედიაზე ითქვა ძალიან ბევრი და მე ვიტყვი რომ მედიის და ხელისუფლების ურთიერთობა ზოგადად რთულია. და ღმერთთან უკნას რომ იდეალური ურთიერთობა ჰქონდათ ერთმანეთს. ნინო მე მეციპატე ვიქთხო უმორჩილეს. მაგრამ ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ. ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ რომ სადაც არსებობს ცენზურა და მედიაზე ტოტალური ზეწოლა, იქ ამაზე ვერ ლაპარაკობ. რაზე? იმაზე რომ არის ცენზურა. თუ კი არის ცენზურა, ამაზე ვერ ლაპარაკობ. თუ კი არის ერთი კანონი არსებობს პოლიტოლოგიაში, სადაც არის დიქტატურა, ამას ვერ იყრი. 21 სამყაროში მადლობლები ვართ. ერთი სამ დავასრულე, მაშინ. ვისაც ყვა 21 სამყაროში მადლობა, ბატონო, ამას ვერ ლაპარაკობ, ხო? იგი არ მეთანხმებით, სადაც დიქტატურა, ამას იქ ვერ იყრი. დიქტატურა, დიქტატურა ვინმე მახსენა? საბჭოთა დიქტატურაზე არის მედიაზე. მედიაზე სადაც არის მედიაზე ტოტალური კონტროლი, იქ ვერ იყვით რომ მედიაზე არის ტოტალური კონტროლი. ასე არის. მოგვიდა ეგ აკლია ქართულ საზოგადოებას რომ ივანიშვილ მაგ დიქტატურა დაამყარა. კარგი, მაშინ ეს ივანიშვილი ვერ დაამყარა. ზვიარი ფაქტია დაახსოვა. ამ ქვეყანაში ვერავინ აღარ დაამყარა დიქტატურას. ეს ოცნება დაივიწყეთ თქვენც და ივანიშვილს. მადლობა ნინო, აქ მადმივდივარ ზუსტად. არავინ ასწარებს. ანუ ეგ არის თქვენი ტესტი რომ არის დიქტატურა. მაგის ბრძოლა ძალიან ხო ხო ნინო ბონდო დაასრულე რომ არ დაამყარებს და უფრო საზოგადოება უკეთ სიამოვნებით დაამყარებს. მეგობრებზე არ ვილაპარაკოთ. შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანს უნდოდეს დიქტატურა დაამყარებინა. უნდა მაგრამ ვერა მეხვეწები მალე დაამთავრე. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ისევე როგორც ბიზნესთან დაკავშირებით მე არ მინახავს სტოპიო პრაქტიკას მაგალითი სადაც არის ბიზნესზე ტოტალური ზეწურა და ბიზნესმენები ვიდეო მიმართვებს წერენ ამასთან დაკავშირებით. არ ყოფილა. ანუ ესე იგი ან არის ტოტალური ზეწოლა, ან არ არის. პრობლემები არის. აი ხა პრობლემები არის. რა თქმა უნდა, პრობლემები არის. რთულია ზოგადად ხელისუფლების და ბიზნეს შორის ურთიერთობა. ისევე როგორც მედიას და ხელისუფლების შორის ურთიერთობა, მაგრამ ეს პრობლემები საზოგადოებრივი მაუწყებელი არის საზოგადოებრივი მაუწყებელი ხათაშორის გეტყვით ერთ რაღაცას დამოუკიდებელი ხელისუფლების საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობა გამიკრიტიკებია ხმამაღლა უი დედა და წინა ხელისუფლების დროს მე ასეთი ფაქტი არ მახსენდი დიდი მადლობა ეხლა არა ზია დრო აღარ 20 წამი რაღაცა ჯურნალისტი 20 წამი თუ შეიძლება დავაზრდო 2020 წლის არჩევნებზე წვით ხო გადაწყდა დემოკრატიული პრობლემა ნება 2020 წლის არჩევნებს მოიგებს იმ შემთხვევაში თუ მოაგვარებს იმ მთავარ პრობლემას. დიდი მადლობა, წუმიდეთე, გამო. ეხარ მოგცემს ხალხს. დიდი მადლობა. სოციალური მდგომარეობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. უკაცრავად მე მოაგვარებს. შესაბამის იქნება შედეგი. დიდი მადლობა ქეთევან ციხელაშვილი. ემზადება ზვია ქეთევან ციხელაშვილი, ემზადება პრესკონფერენციისთვის. ვანო ძალიან მოკლედ გაძლევს სიტყვას. მე დარწმუნებული ვარ, ეხლა გაუხარდება ალბათ გიას, რასაც ვიტყვი, რომ 2020 წელს ქართული ოცნება არჩევნებს მოიგებს, იმიტომ რომ პარტიაში დანიშნა პარტიებთან ურთიერთობის მდივნად გია ვოლსკი. არა, სხვა რამე მინდა ვთქვა, არა, მეც ვერ გავიგე რას ნიშნავს. აი, ქვეყანაში ამდენი უბედურება ხდება, არსებობს კორუფცია. ვერავინ რო არის. მაჩვენოთ კანცელარიის მიმართავ რეჟისს. სიმიზმია, გია, ეს უნდა ხდებოდე ამას, ახლა სახეებს რო ეძებთ, ხო? კორუფცია ქვეყანაში, ნინო, ერთი წამი. ქვეყანაში არის კორუფცია, ქვეყანაში არის ტოტალურად სახეები არის. ქვეყანაში ეს სამე ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ. ქვეყანაში გადაიხადეთ ქთამი. ქთამი? გაშულა გადამეხა. რა თქვა კორუფცია, მაგრამ საიდან მოდის? არ არის კორუფცია. ქვეყანაში კორუფცია. რასაც მამუკა ხაზავაძე ყובה, კორუფცია არ არის ეს? სახელმწიფო არ არსებობს, კორუფცია. არ არის და დაიგრა პოლიტიკური ზეწოლა. კარგი, რა ბონდო მეხვეწები ხო ყველაფერს რო ხდება? მე ძალიან კარგად ხედა ყველაფერს. აი გამოდის ქეთევან ციხელაშვილი, ვანო დაასრულე და უნდა დაგემში. რაც მინდა თქვი, კორუფცია ქვეყანაში ტოტალური. დიდი მადლობა, აი დაგემში დაგებით. ბონდო მძინარიშვილი, ნინო ჯანგირაშვილი, ვანო პავლიაშვილი, გია აბაშძე, ზვია დავალიანი, სალომე უგლავა იყო ჩვენი სტუმრები და მოდით ერთად მოვისმინოთ ქეთევან ციხელაშვილის განცხადება. კი ბატონო, მე დღეს მინდა ერთი ინფორმაცია მოგაწოდოთ. როგორც თქვენ იცით, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ცხელი ხაზის მეშვეობით, რომელიც ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ხაზით ფუნქციონირებს,
მიიღო ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ საქართველოს მოქალაქე 1990 წელს დაბადებული გალელი ირაკლი კვარაცხელია გალში იქნა გარდაცვლილი, კერძოდ ადგილი ჰქონდა ამ მოწოდებული ინფორმაციით თვითმკვლელობის ფაქტს. ცხადია, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ახლა ის, რომ დადგინდეს ზუსტი და ობიექტური გარემოებები ამ ძალიან მძიმე ფაქტთან დაკავშირებით. ფაქტობრივად მყისიერად იქნა მოქმედებული ჩვენს ხელთ არსებული ყველა ინსტრუმენტი და ყველა შესაბამისი უწყება უკვე გახლავთ ჩართული. ჩვენ ქონდა კომუნიკაცია, მე პირადადაც ვესაუბრე ევროკავშირის სპეციალურ წარმომადგენელს, რომელიც გახლავთ ჟენევის დისკუსიების თანათავმჯდომარე. დღეს სამივე თანათავმჯდომარე იმყოფება საქართველოში, ხოლო მიემგზავრებია ხომში და ბუნებრივია, ჩვენ ქონდა საუბარი იმაზე, რომ მათი ვიზიტისას ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ასევე ამ საქმესთან დაკავშირებით აღსრული იქნება სისხლის სამართლის საქმე და უკვე გარემოებების დაზუსტების მიხედვით მოხდება საქმის კვალიფიკაცია და ერთი თუ შეიძლება ამას დავაზუსტებ და აუცილებლად ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა თავისთავად არის ძალიან მძიმე ფაქტი, იმიტომ რომ საქმე ეხება ახალგაზრდა ადამიანის სიცოცხლეს და მე აუცილებლად მინდა გამოვიყენო შესაძლებლობა და გამოვხატო ღმამწუხარება და ჩვენი სამძიმარი ნათესავებისა და ახალგაზრდობის მიმართ. მაშას ეს სეპარატისტული ხელისუფლების ტყეობაში მყოფმა ირაკლი კვარაცხელიამ თავი მოიკლა, თქვენ მოისმინეთ მინისტრის განცხადება. ეხლა გავა რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ უკვე არჩილ თალაკვაძე შემოგვიერთდება, უმრავლესობის ლიდერი, და რასაკვირველია, მე მასაც დაუსვამ ამ შეკითხვას ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე დე ფაქტო ხელისუფლების მიერ დაკავებულმა ადამიანმა თავი მოიკლა და რა ინფორმაცია აქვს დამატებით ხელისუფლების წარმომადგენლებს. რეკლამა მალე გაივლის, დაგველოდეთ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. რეკლამამდე თქვენ მოისმინეთ მინისტრ ციხელაშვილის განცხადება იმის შესახებ, რომ ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე დე ფაქტო ხელისუფლების მიერ დაკავებულმა ირაკლი კვარაცხელიამ თავი მოიკლა. ჩვენ ჯერ არ ვიცით მართლაც მოიკლა მან თავი თუ მოკლეს. შეგახსენებთ ოსურმა მხარემ, როდესაც არჩილ ტატუნაშვილის ამბავი პირველად გავრცელდა, თქვა, რომ მან თითქოს თავი დაარტყა და შემდეგ ყველასთვის ცნობილი გახდა, რაც მოხდა. დღესაც აი ამ წუთისთვის ჩვენ არ შეგვილია რაიმე დამატებით თქვა. ზუსტად ორიოდე წუთში არჩილ თალაკვაძე, უმრავლესობის ლიდერი, ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. მე მას დაუსვავ კითხვას, რა იცის დამატებით, რა შეუძლია გითხას ირაკლი კვარაცხელიას თვითმკვლელობაზე. ჩვენი ინფორმაციით სავარაუდოდ ოტობაიას სამხედრო ბაზაზე არის ეს შემთხვევა მომხდარი. მანამდე ნინო ჟიჟილაშვილის თავ პირდაპირ ეთერში ზუსტად 23 საათსა და 30 წუთზე ღამის ამბებს მოგითხრობ ნინო რატი ამაღლობელთან ერთად. ნინო, პირდაპირ ეთერში შეხარ, რას უმზადებ დღეს მაყურებელს, ვიდრე არჩილ თალაკვაძისგან გავიგებთ რა იცის ხელისუფლებამ ირაკლი კვარაცხელიას თვითმკვლელობის შესახებ? საავადმყოფოა ინგა, ეს მძიმე ამბავი, რაც ჩვენ ახლა მოვისმინეთ თქვენგან, ხო, აუცილებლად იქნება ღამის ამბების ერთ-ერთი თემაც, თუ კი რაიმე სიახლე იქნება ამ თემაზე. ოკუპაციის კიდევ ერთი მსხვერპლის შესახებ ჩვენ აუცილებლად აუდიტორიას მოუყვებით ყველა დეტალს. თუმცა გარდა იმისა, ხა ჩვენ ვისმენდით თქვენს აუდიტორიაშიც, რომ ხელისუფლებას მრავალმხრივი კრიზისი უდგას სხვადასხვა ტიპის და აი ამ ფონზე უცებ პოზიტიური ენერგიით გადაწყვიტა შემოსვლა და დაანონსა განათლების რაღაც ტიპის რეფორმა. აი ხა ჩვენ ვარკვევთ უკვე რამდენიმე დღეა, როგორც ვებ გვერდების საშუალებით, ასევე პირადი კონტაქტების საშუალებით, განათლების სამინისტროსთან კომუნიკაციის საშუალებით, სადმე თუ არსებობს ეს გეგმა დაწერილი, სადმე თუ არსებობს საერთოდ რაიმე ტიპის დოკუმენტი, როდესაც პრემიერი ამბობს, რომ მაგალითად დღესაც გვითხრა პრემიერმა, რომ განათლების სფეროსკენ მიმართული დაფინანსება ყოველწლიურად გაიზრდება და მაქსიმუმს მიაღწევს 2022 წლისთვის, რომ ჩვენთან იქნება საუკეთესო უმაღლესი სასწავლებლები ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ამ დეკლარირებული პუნქტების გარდა არსად არც ერთი დოკუმენტი ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით არ დევს. ჩვენ დღეს განათლების სამინისტროს წარმომადგენელს გვინდოდა, რომ ყოფილიყო ეთერში, თუმცა გაუჭირდა უწყებას ჩვენთვის რესპონდენტის მოძიება. ამიტომ ჩვენ მოგვიწევს მე და რატის დღეს სიმონ ჯანაშიასთან ერთად, განათლების ძალიან საინტერესო ექსპერტთან ერთად ამ თემაზე მსჯელობა და რაღაც განათლების თემას შევეხებით. აუცილებლად უნდა შევეხოთ გარდაცვლილი იაკეზაიას თემასაც და სხვა შორის გუშინ ახალგაზრდებთა ასოციაციამ გამოაქვეყნა კვლევა, რამდენად იყო ეს შემთხვევა
Rasnerat obiektori, rodesat gantlebis saministro shevida, ayam konkreto zugdidis mekuse skolashi, gamoklevaze, moklevaze da, mzime daskuna aksaias da, saias daskuna shitseria rom, inspektirebis mekanizmi sarchevno garemoze zemokmedebis mokhtenis miznit იყო გამოყენებული რომ ამისი დიდი ეჭვი არსებობს ჩვენ იაკერზაიას შვილი ბაჩანა შენგელიაც გვესტუმრება ასე რომ საინტერესო თემა გველის რომელიც ძალიან საინტერესო ეთერია როგორც როგორც თვალსაზრისით ეხება რაღაცა ძალიან საინტერესოა მე კი მაყურებელს ბატონო რატომ მიერთდება და თომის ნახევარზე თქვენთან ერთად ველოდებით ნინო თქვენს ეთერს მე მაყურებელს შევახსენებ რომ ნინოს პირდაპირ შეხება აქვს პლუს განათლების სისტემასთან ის კავკასიის მედია სკოლის დეკანია და კიდევ უფრო მეტი რამ შეუძლია მან თქვას განათლების შესახებ ვიდრე დაუშვათ მე რომ მომემზადებინა ეს თემა ამიტომ მთელი გულისხურით დაგელოდები და მოგისმენ დღეს ნინო წარმატებას გისურვებ მაშა სერატი ამაღლობეი და ნინო ჟიჟილაშვილი 23 საათსა და 30 წუთზე შემოგვიერთებიან ჩვენს ეთერში ახლა კი მივესალმები უმრავლესობის ლიდერს არჩილ თალაკვაძეს დიდი მადლობა არჩი რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას მე მინდა თქვენ თან საუბარი დაიწყო ოკუპაციის კიდევ ერთი მსხვერპლის შესახებ. რა ინფორმაცია გაქვთ ამ წუთისთვის ჩვენ მოვისმინეთ ქეთევან ციხელაშვილის საგანგებო განცხადება ხომ არ შეგიძლიათ რაიმე კიდევ დამატებითი ინფორმაცია მიაწოდოთ ჩვენს მაყურებელს იმიტომ რომ გავრცელდა ინფორმაცია რომ ირაკლი კვარაცხელია რომელიც ავარაუდოდ თავი მოიკლა ოტობაიას სამხედრო ბაზაზე ასეთი არის ამ წუთისთვის ინფორმაცია გვეუბნებია რომ ეს იყო თვითმკვლელობა, რა იცით თქვენ? საღამოშვიდობისა, ინგა. მივესალმები საზოგადოებას. პირველ რიგში მინდა ოჯახს და ახლობლებს სამძიმარი გამოუცხადო ამ ძიმე ფაქტის გამო. გარდაიცვალა ახალგაზრდა კაცი ოკუპირებულ ტერიტორიაზე, აფხაზეთის რეგიონში. რაც ამ მომენტისთვის რა ინფორმაციაც გვაქვს ხელთ არის ის, რომ ის იყო სავარაუდოდ პატიმრობაში დეფაქტო ხელისუფლება გარდაცვალების სავარაუდო მიზეზად ასახელებს თვითმკვლელობას. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და ეს კომუნიკაცია შესაძლებელი გახდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყისიერი და აქტიური ჩართვის შედეგად ევროკავშირის სანამკვირვებლო მისიის დახმარებით წინასწარი მოლაპარაკებები და სავარაუდოდ ეს მოლაპარაკებები დადებითად დასრულდება მიმდინარეობს გვამის დაუყოვნებლივ გადმოცემასთან დაკავშირებით. ეს ახალგაზრდა კაცი იყო დევნილი აფხაზეთიდან და კიდევ ერთხელ მე მინდა ოჯახს და ახლობლებს მიუსამძიმრო მისი გარდაცვალების გამო. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი მიზანი არის რომ გადმოეცეს გვამი ჩვენს მხარეს, რათა ის ვერსია, რომელსაც დეფაქტო ხელისუფლება არცელებს, გადამოწმდეს ექსპერტიზის მიერ. ექსპერტიზის შედეგების მიღებისთანავე უკვე შემდგომი ნაბიჯები თუ რას გააკეთებს საქართველოს ხელისუფლება გახდება ცნობილი. მადლობა არჩილ, ჩვენს გიერთდებით ამ სამძიმარში და წუხილს გამოვთქვამთ, ვუსამძიმრებთ მის ოჯახს, ველოდებით რა იქნება ექსპერტიზის პასუხი, რა როგორ გაირკვევა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ ტატუნაშვილის შემთხვევაშიც თავდაპირველად სრულიად სხვა ვერსია ვრცელდებოდა უსური მხარის მიერ. თუ არის შესაძლებელი ეხლა რამენაირად აი ამ ძიმე ამბიდან რომ გადავერთოთ პოლიტიკურ თემას, მე მინდა ასეთი კითხვა დაგისვა თქვენ როგორც უმრავლესობის ლიდერს. რა სჭირს სახელისუფლებო გუნდს? დაგაშანტაჟა თუ არა იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა და მოუგო თუ არა მან პრემიერ მამუკა ბახტაძეს, როგორც ივანიშვილი იყო და 100-ი. ორი დღე ის არ გამორიცხავდა წასვლას თანამდებობიდან, მაგრამ წულუკიანმა ამჯერადაც შეინარჩუნა პოსტი. ინგამ ზადვარ გიპასუხოთ, ორნაწილად გავყოფთი ამ კითხვას. პირველი უმრავლესობის შიგნით პარლამენტში მიმდინარე პროცესები დღეს არის 100 წლის თავი მას შემდეგ რაც საქართველოს პირველი პარლამენტი პირველი წარმომადგენლობითი ორგანო დაარსდა და გაიმართა პირველი სხდომა. ჩვენ მუდმივად გვესმოდა საყვედურები
საზოგადოების არასამთავრობო სექტორის ჟურნალისტების მხრიდან წლების განმავლობაში, რომ წინა ხელისუფლების დროს, თქვა, პარლამენტი ასრულებდა ნოტარიუსის ფუნქციას და უსიტყვოდ ეთანხმებოდა ყველაფერს, რასაც მთავრობა მას თავაზობდა. დღეს ჩვენ გვაქვს რეალობა, როდესაც შევცვალეთ კონსტიტუცია, მივიღეთ ახალი რეგლამენტი და პარლამენტში დაბრუნდა რეალურად ის დებატი, პოლიტიკური დებატი, განსხვავებული აზრების დაპირისპირება, პოლიტიკოსების გამოსვლები, რომელიც ნებისმიერ დასავლურ პარლამენტში არ დაგეთანხმები, დარჩი ვაფაში, არ დაგეთანხმები. დღეს გვესმის უკვე სხვა საყვედურები, თითქოს მე ისეთი შტაბის ჭირება რჩება, რომ გარკვეული ჯგუფების, საზოგადოების იმასაც კი გვეუბნებიან, რომ ეს ყველაფერი რატომ ხდება და ამაზე გვისვამენ კითხვებს. მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მომავალი თვეების განმავლობაში მთავრობის წევრები, მინისტრები აქტიურად ივლიან, გააგრძელებენ თავისი ანგარიშების წარმოდგენას პარლამენტში. ასევე იქნება დებატები არაერთ მნიშვნელოვან საკითხზე კომიტეტების ფორმატებში. ასე რომ პარლამენტი კიდევ უფრო მეტ დინამიკას შეიძლება. რანაირად შეიძლება არჩი პარლამენტი დინამიკას, როდესაც აი თქვენ ბძანებთ, რომ ადრე ესე იყო და დღეს სულ სხვა რეალობაო. თქვენივე თანაგუნდელებმა, ვინც უმრავლესობა დატოვეს ამ სტუდიაში, დეტალურად მოხვნენ თუ როგორ იღებდნენ ისინი საერთო მესიჯებს, რომელსაც უნდა დამორჩილებულიყვნენ. აი მაგალითად ერთ-ერთი იყო ზვიად კვაჭანტირაძე, რომელმაც ღია დილაპარაკა, რამდენად მესიჯებს დაქვემდებარებული უმრავლესობა ყავდა. დღეს ეს ყველაფერი ძალიან ძალიან კომიკურად ხომ არ გამოიხურება, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ თურმე არ ექვემდებარება პარლამენტი ერთი კაცის გადაწყვეტილებებს. ფაქტის სახეზეა, თქვენივე ყოფილი თანაგუნდელები ამბობენ, რომ ჩატში ჩაიწერება რაღაც მესიჯი და ყველანი ვართ ვალდებულები, რომ უნდა დავემორჩილოთ ამ მესიჯს. რა პარლამენტარიზმზე არის? დიდი მადლობა ინგა ამ კითხვისთვის, მე წინა დღეებშიც ვისმენდი ამ ჩათთან დაკავშირებით კომენტარებს. ეს არის საორგანიზაციო ჩათი. დღეს მე მგონი სკოლაშიც, უნივერსიტეტშიც, ყველა ორგანიზაციაში თანამშრომლებს თუ თანაგუნდელებს აქვთ ასეთი ჩათი. ეს არის დღევანდელი რეალობის და თანამედროვე ტექნოლოგიების მოცემულობა, ასე რომ ეხა ვინმე თუ ამას მიიჩნევს რაღაც პოლიტიკურ სენსაციად, მე მგონი ეს არასწორია. რაც ეხება იგივე ფაქტებს, თქვენ თქვით, რომ ფაქტები არსებობსო, მე პირდაპირ გეტყვით, რომ რაც არსებობს, ეს არის განცხადებები იმ ადამიანების, რომლებიც ერთის მხრივ ამბობენ, რომ მათ არ ქონდათ განსხვავებული პოზიციების გამოთქმის საშუალება, როგორც მე ვხვდები თქვენი კითხვისგან, მაგრამ ეს იგივე ადამიანები არიან, ვინც რეალურად გუნდისგან განსხვავებული გადაწყვეტილებები მიიღეს, როგორც კენჭის ყლებზე, ასევე გუნდიდან გასვლის შესახებ. მე ასევე შეგახსენებთ ინგა არაერთ მაგალითს, სადაც ეს ადამიანები დატოვებდნენ გუნდს მანამდე, არაერთ მაგალითს შეგახსენებთ, სადაც ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე იყო განსხვავებული არგუმენტები, განსხვავებული პოზიციები და კენჭის ყრის დროსაც კი იყო შემთხვევები, როდესაც ადამიანებს, პარლამენტის წევრებს, უმრავლესობის წევრებს ქონდათ საშუალება, რომ ხო, მაგრამ ამის გამო შემდეგ მათ საქმეებს ურჩევდნენ ხოლმე ქართული ოცნების ოფისში, როდესაც პარტიის თავმჯდომარესთან თქვენი შეხვედრები მიმდინარეობდა, ამის გამო ვინც განსხვავებულ აზრს გამოთქვამდა პარტიაში, საქმეებსაც ურჩევდნენ ხომ. და ყველას გვახსოვს ბესელიას ინიციატივა, რომ ჩავარდა, სწორედ იმ დღეს იყო ასეთი მთავარი გზავნილი, ვინც გაბედავდა განსხვავებული აზრის დაფიქსირებას. ეს ნიშნავდა ავტომატურად პარტიის დატოვებას. ანუ ყველაფერი არის სრულ კონტროლ ქვეშ პარტიის ლიდერის მხრიდან. ამიტომ დამოუკიდებელ პარლამენტარებზე ლაპარაკი რამდენად დამაჯერებელია, ვერ გეტყვით. მე სწორედ ეს მაგალითი მინდოდა ახლა შემეხსენებინა. ზუსტად თქვენ კარგად აღწერეთ, სწორედ ამაზე ამბობდნენ, რომ არის გზავნილი, სადაც თუ ვინმე მიიღებს განსხვავებულ გადაწყვეტილებას, მათ გარიცხავენ პარტიიდან. მედიაც აშუქებდა ისე, რომ უმრავლესობის შეხვედრა სწორედ იმისთვის იმართებოდა, თითქოს რომ უნდა გაერიცხათ ის 16 ადამიანი, ვინც განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა. მაგრამ თქვენ ნახეთ, რომ ეს ხდომა საერთოდ არ ყოფილა ამგანხილვის ადგილი და არავითარი გარიცხვაც არ მომხდარა ამის შემდეგ. ასე რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, დღეს თუ პარლამენტში და თუნდაც უმრავლესობის შიგნით არის განსხვავებული პოზიციები, ეს არის იმის დამსახურება, რომ საპარლამენტო დემოკრატია იკრებს ძალას და ერთ გუნდშიც კი, რომელიც არ არის
თქვათ ერთი მხოლოდ ერთი აზრის და ერთი არგუმენტის გამტარებელი არის განსხვავებული პოზიციები. რა თქმა უნდა, მეორეს მხრივ მე მივიჩნევ მნიშვნელოვნად, რომ ის გადაწყვეტილებები, რასაც გუნდი მიიღებს, უნდა იყოს, რა თქმა უნდა, გატარებული და მხარდაჭერილი ყველას მიერ, მაგრამ როდესაც არის მსჯელობა, როდესაც არის განსხვავებული არგუმენტები და ეს მსჯელობა უმრავლესობის შიგნით არაზოს არ არის ჩაკეტილი, მაშინ რა თქმა უნდა ყველას აქვს შესაძლებლობა, რომ საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს. გუნდის წესები ეს არის და მე იმასაც გეტყვით, რომ მომავალი თვეები ახალი რეგლამენტით იქნება კიდევ უფრო აქტიური. ნახოთ, არჩილ, რატო ვერ მოხსნა პრემიერ-მინისტრმა თეატროლოგიანი? ჩვენ ვიცით, რომ იყო გადაწყვეტილი, ეს პრაქტიკულად დაადასტურა კიდეც თეატროლოგიანმა, მან არ უარყო მისი წასვლის შესაძლებლობა და ფაქტია ის, რომ ვერ მოახერხა პრემიერ-მინისტრმა, რომ გუნდიდან გაეშვა კაბინეტიდან მინისტრი და არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ თეატროლოგიანი აშანტაჟებს საკუთარ გუნდს იმით, რომ იგი მოყვება მოსამართლეების თემაზე, ვინ პატრონობდა ამ სკანდალურ და ხმაურიან მოსამართლეებს, რომლებსაც თავადაც აქვს სხვათაშორის ნათქვამი, რომ არ მოწონს არც მურუსიძე და ჩინჩალაძესთან მიმართებაში სიტყვა დიქტატიც კი აქვს გამოყენებული, და სწორედ იმის გამო, რომ გუნდში აღარ გჭირდება სკანდალები, თეა წოლუკიანი გადარჩა და იგი დარჩა საკუთარ პოსტზე. რას მეტყვით ამაზე? დიახ, ინგა, იყო მსჯელობა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც არის მიმდინარე, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხი, მაგრამ ეს მთლიანად განეკუთვნება პრემიერ-მინისტრის და მთავრობის კომპეტენციას. რამდენად პრემიერ-მინისტრისგან ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ამაზე, კომუნიკაცია ამოწურულია, გადაწყვეტილება მიღებულია და თავრობის შიგნით შეთანხმება იმ საკითხზე, რაზეც თქვენ კითხვებს უსვამდით ქალბატონ თეა წოლუკიანს, უკვე რეალურად მიღწეულია. ახლა რაც შეეხება მის კომენტარს, მე ვადევნებდი თვალს მედიას და იყო გარკვეულწილად მცდელობა, რომ ამისგან გამოეყვანათ რაღაც სენსაციური ამბავი, პოლიტიკური სკანდალი. სინამდვილეში ქალბატონი თეას კომენტარი მე პირადად ასე გავიგე, ვფიქრობ, რომ მისი კომენტარი სულისკვეთება ის იყო, რომ თანამდებობა არ არის თავარი, თანამდებობა არ არის თვითმიზანი, თუ ჩემი ხედვა, თუ ის რაზეც მე მაქვს ჩემი არგუმენტები და მიმაჩნია, რომ სწორია, იქნება მიუღებელი, რა თქმა უნდა, მე მზად ვარ, რომ დაუთმო ჩემი თანამდებობა იმ ადამიანს, ვინც ამას უკეთ გააკეთებსო. ეს იყო კომენტარი და მე მეცაც გეტყვით, რომ ნებისმიერი ჩვენი თანაგუნდელის განწყობაც თანამდებობებთან დაკავშირებით ასეთია. ბევრს კითხვებს ვამენ ამ დღეებში, წინა თვის განმავლობაში იყო კითხვები პრაქტიკულად ყველა ლიდერთან, რომ თქვენ ხო არ ტოვებთ თანამდებობას, ის ხო არ ტოვებს თანამდებობას, მინისტრი ხო არ მიდის, სხვა ხო არ მოდის და ეს კითხვები, რაც ყოველდღიურად ხედავთ, რომ ახალ-ახალი კითხვები არის. ცვლილებები არ იგეგმება სამთავრობო არჩი? და დამეთანხმები. ჩვენი ინფორმაცია, დავით სერგენკოს შემცვლელიც კი მოძებნილი ყავდა პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძეს. ანუ აღარაფერს ვამბობ იმ გავრცელებულ ინფორმაციაზე, რომელიც ეკონომიკის მინისტრ ქობულიას შეეხებოდა, იმ ქობულიას, რომელმაც თქვა, რომ კი არ გიჭირთ უბრალოდ გეჩვენება, თორე კარგად ცხოვრობთ, ვიდრე ადრე ცხოვრობდით. ანუ სამთავრობო ცვლილებები არ იგეგმება გუნდში? ინგა, გიპასუხებთ, მოდით დავასრულებ. თეა წულუკიანი არის ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი წევრი, ერთ-ერთი ადამიანი, ვინც თავიდანვე ამ მოძრაობაში იყო და ქართული ოცნების სახეა, რეალურად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წევრია ჩვენი გუნდის. ასე რომ მე ვფიქრობ, თუ მასთან დაკავშირებით რაღაც გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, მე არ ამგონია, რომ ეს დასამალი გახდეს როდესმე, და მისი კომენტარის სულისკვეთებაც ეს იყო. ეხლა მეორე ნაწილი, თქვენ მინისტრებზე მეკითხებოდით და სამთავრობო ცვლილებებზე. მე მგონი 2012 წლიდან დღემდე თქვენც და საზოგადოებამაც ნახა, რომ გადაწყვეტილებები არაერთხელ იყო მიღებული, საკადრო გადაწყვეტილებები, გადაადგილებები მოხდა, და ყოველთვის, როცა ასეთი რამ ხდებოდა, პრემიერ-მინისტრი, ვისი პრეროგატივაც არის, რომ მიიღოს ეს გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში და მერე უთხრას საზოგადოებას, მე მგონი ყოველთვის ეს ხდებოდა, ინგა, რომ ის ეუბნებოდა საზოგადოებას, თუ რა ცვლილებები არის დაგეგმილი და რა ცვლილებები ხორციელდება. ასე რომ მე არ ამგონია, რომ რუსთავი ორის ჟურნალისტმა, თქვათ, ან რომელიმე ჟურნალისტმა წინასწარ უნდა დაადგინოს, რომელი მინისტრი დღეს ორ შაბათს უნდა გადადგეს და რომელი მინისტრი ოთხ შაბათს უნდა დაინიშნოს. თუ და რა
რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებაში ინგა რომელსაც ხელისუფლება იღებს თავარია რომ არ წააგოს საზოგადოება არ წააგოს საქართველო მე არ ამგონია რომ პრემიერს ან რომელიმე ჩვენს თანაგუნდას პრობლემა ქონდეს განსხვავებული პოზიციის მოსმენის და არგუმენტების გაზიარების ეს ერთი ეხა მეორე ზუსტად მაგიტომ მოვიყვანე ეს მაგალითი რომ ამ შემთხვევაში დადგენას კი არა აქ ადგილი რომ რაღაც ჯანსაღი ინტერესი არსებობს და პრემიერს ვინმე ამ შემთხვევაში კითხავს უსვამ და მედიიდან რომ რაცულებები არის დაგეგმილი არსებობს არა ჯანსაღი აჟიოტაჟი მედიის ნაწილში პრაქტიკულად ხელოვნურ რეჟიმში ხედავთ ყოველდღე რომ სხვადასხვა მინისტრ ზე კითხვებს სვამენ ღია ეთერში რომ აი დღეს ამას ხო არ მოხსნით და ხვალ ამას ხო არ დანიშნავთ და ინგა ნიშანდობლივია რომ როდის ჟურნალისტის ფუნქცია არის დასვას კითხვები ბატონო არჩილ ჟურნალისტის ფუნქცია ეს მითუმეტეს მე სრული კარტ ბლანში აქვს ჟურნალისტებს ძალიან კარგი ჟურნალისტებმა უნდა დასვან კითხვა მაგრამ აი თქვე რო ახსენეთ წეგან საზოგადოება აი იმ საზოგადოებას არც კი უთხრეს რა ხდებოდა ღირსადაც კი არ ჩათვალეს ეს საზოგადოება მთავრობის წევრებმა აიხსნათ არა როგორ ვერ აი ახლა მე გეტყვით ისად არ ჩათვალეს საზოგადოება თავრობის წევრებმა აიხსნათ რაზე მიდიოდა დავა თეატრულუკიანსა და პრემიერ შორის კოსა სანამ არ მექნებაო ხალბატონმა მინისტრმა ბრძანა მანამდე ვერ გაიგებთო და ეს არის საზოგადოების პატივისცემა არ იმსახურებს ეს საზოგადოება იმას აუხსნან თავრობის წევრებმა რაზე მიდიოდა მაშეს კამათი მოდით მაგაზეს გიპასუხებთ ერთ რამეს. ის საკითხები, რომელიც რომელიც თავრობა ვალდებულია, რომ საზოგადოებას უთხრას, გამოდის ყოველთვის თავრობის სხდომაზე და შემდეგ მინისტრები მედიასთან ბრიფინგსაც აკეთებენ. ეხა ამის გარდა ყოველდღიურად, ინგა, თქვენ იცით კარგად, გამოსილი ჟურნალისტი ხართ და იცით, რომ თავრობას ყოველდღიურად აქვს ასობით მიმდინარე საკითხი გადასაწყვეტი და მე არ ამგონია, რომელიმე ქვეყანაში, ბრიტანეთში, ავსტრიაში, საფრანგეთში თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში თავრობა ყოველდღიურ რეჟიმში ასობით რა საკითხს განიხილავს და რაზე აქვს არა, თეატრულუკიანმა დაგვიანოს. ამაზე ლაპარაკობდეს ამაზე არის საუბარი ეხა მე და თქვენ არა როგორ არ დაანოსა მან თქვა რომ თუ არ დაлагდება თუ არ შედგება მოლაპარაკება რომ ის აპირებდა წასვას მე და თქვენ ეხა რაც არ უნდა ვიდაოთ ამაზე არჩილ ისე გამოვიდა რომ საზოგადოება არაფრად ჩააგდეს მთავრობის წევრებმა აეხსნათ მაინც რას უკავშირდებოდა მათი ეს ურთიერთწინააღმდეგობა აი მე მგონი თუ ცოტას კიდე ვიკამათებთ ალბათ საზოგადოება უფრო სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს გამოშეაფასებს ამ ამბავს მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ კონტექსტის გავიხსენოთ როდის დახვდა ჟურნალისტი მინისტრს რა ვითარებდა ის კითხვა ძალიან დიდი მნიშვნელობა თუ კი მინისტრი ამბობს რომ კი მე შეიძლება წავიდე არანაირი მნიშვნელობა მე ასე გავიგე მე ასე გავიგე და სულისკვეთება მისი განცხადების ეს იყო რომ თანამდებობა არ არის ამ ადამიანის თვითმიზანი ისევე როგორც არც ერთი ჩვენი თანაგუნდელის იდეა ფიქსი არ არის თანამდებობა. კი და თუ ვერ შეთანხმდებოდნენ ის წავიდოდა. ასეთი იყო მისი განცხადება. მან თქვა რომ თუ ჩემი ხედვა ამ საკითხთან დაკავშირებით არ იქნება გაზიარებული მე მზად ვარ რომ სხვა ადამიანს ვინც აკეთ გააკეთებს ამას უკეთ დაუთმო ადგილი მე მგონი ჯანსაღი გულწრფელი განცხადებაა ამაში ვერანაირ სკანდალს მე ვერ ვხედავ პირადად მაში როგორც უმრავლესობის ლიდერმა ერთი რამ მითხარი და გაგანთავისუფლებთ რაზე მიდიოდა რაზე მიდიოდა დავა პრემიერსა და იუსტიციის მინისტრ შორის ხომ ბრძანდები თქვენი უმრავლესობის ლიდერი უეჭველი უნდა გქონდეთ ინფორმაცია მაშინ თქვენ უთხარით ამ საზოგადოებას რომელზეც ამდენჯერ გააკეთეთ აქცენტი რაზე ვერ თანხმდებოდეთ როგორ გითხარით
როგორც გითხარით, ეს არის ერთ-ერთი მიმდინარე საკითხი, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს თლიანად განეკუთვნება პრემიერ-მინისტრის და მთავრობის კომპეტენციას. ასე რომ, თუ ამაზე ვინმე ისაუბრებს უფრო დეტალურად, ეს უნდა გააკეთოს მთავრობამ, მთავრობის წევრებმა. ჩვენ თავს უყურებთ. საკითხი გაბუნდოვანდა მეტად. კარგი. წევრმა ისაუ გითხარით, არ არის ეს იმ კალიბრის საკითხი, რომელიც შეიძლება მაშინ დაველოდებით, როდის გაეზრდება თმები იუსტიციის მინისტრ და ეგრეწოდებულ კოსას, როდის ვიხილავთ მის თავზე, ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ არჩილ. ისე გამოდის, რომ მარადიული სკანდალები უფეთქდება ოცნებას საკუთარ წიაღში. გავიდნენ ძირძველი დამფუძნებლები, ძირძველი თანამებრძოლები, ხელახლა მოაბრუნა ბიძინა ივანიშვილმა ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. მაინტერესებს რა საპირებს პარტია, რა გადაგარჩენთ, მოკლედ, რაც შეიძლება იმედიანად გაგიყვანოთ 2020-ის არჩევნებისთვის. რას გეგმავთ ისეც, რომ ხალხს დაავიწყოთ შეუსრულებელი დაპირებები, განახევრებული ტარიფების შესახებ გაცემული პირობები, უკეთესი ცხოვრების შესახებ დადებული პირობა და ასე შემდეგ. გადაგარჩენთ ირაკლი ღარიბაშვილის მობრუნება? მე მგონი ძალიან საინტერესო ეთერი ქონდა თქვენთან. კი, ძალიან საინტერესო ეთერი იყო გეკარხმები. ეს ერთი სასაცილო ეპიზოდი მოხდა, სხვათა შორის და თუ დრო გვაქვს შემიძლია მოგვიყვეთ. კი ბატონო, გვიქხარ. რუსთაველის თეატრში რუსთავი ორი ჟურნალისტი მისვამდა კითხვას, რომ რატომ არ ჩანს ირაკლი ღარიბაშვილი იმ პირველი დღის შემდეგ, როდესაც ის დაბრუნდა პარტიაში, მედიასთან არ გამოჩენილა, რაღაც ამის უკან რამე ხო არ იმალება, და მე მას უთხარი, რომ ირაკლი ღარიბაშვილი დაბრუნდა აქტიურ პოლიტიკაში და ვკითხე ასევე, ქონდა თუ არა რუსთავი ორის ხრიდან რაღაც თქვა მას მიმართეს თუ არა კითხვით, ან სადეს თუ არა მასთან დაკავშირება, და ზუსტად ამ დროს, როდესაც ჟურნალისტი მიმტკიცებდა, რომ ირაკლი ღარიბაშვილი გაუჩინარდა თითქოს ყალებში და ასე შემდეგ, შემოვიდა რუსთაველის თეატრში ირაკლი ღარიბაშვილი და ჟურნალისტთან პირდაპირ ჰქონდა საშუალება ჟურნალისტს, რომ მისთვის კითხვები დაესვა. აი ესეთი, ასე ვთქვათ, ხელოვნური სენსაციებიც კი არსებობს ჩვენსა და მედიას შორის, ასე რომ მე ვფიქრობ, პროცესებს უნდა მივცეთ თავისი ბუნებრივი რიტმით განვითარების შესაძლებლობა, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ თქვენ ნახეთ, რომ ის დაბრუნდა პარტიაში, დაიკავა მნიშვნელოვანი პოზიცია, შემდეგ იყო თქვენს ეთერში, სადაც ისაუბრა თავის მიზნებზე, ისაუბრა არგუმენტებზე, თუ რატომ დაბრუნდა. ეხლა რა პროცესის მიმდინარეობს? ეს პროცესი რეალურად კიდევ უფრო მეტად გაუხსნის კარს ახალი მომავლის ხედვის მქონე წარმატებული ადამიანების შემოსვლას პოლიტიკაში, პარტიაში, პარლამენტში, და რაც უფრო ახლოს მოვა 2020 წლის არჩევნები, კიდევ უფრო გააქტიურდება პროცესი, რომლის შედეგადაც ახალი წევრები, ახალი ადამიანები და ეს არამხოლოდ ახალგაზრდები იქნებიან, რა თქმა უნდა, გამოცდილი და ჩვენი, ასე ვთქვათ, წინათაობის წარმომადგენლებიც ჩვენს თანაგუნდელებთან ერთად შეიკრიბებიან და ჩვენ წარმოადგენთ ახალ პროგრამას, ახალ გუნდს 2020 წლის არჩევნებში. აი ეს არის ამ პროცესის მომსწრევა და აქედან რაღაც ახალი სენსაციის შექმნა, ჩემი აზრით, დღესდღეობით საფუძველს არის მოკლებული. მადლობა არჩილ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. თქვენ უსმენდით უმრავლესობის ლიდერს არჩილ თალაკვაძეს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ერთ ინფორმაციას, რომელიც გადაცემის მსვლელობისას გაგაცანით კიდეც, ეს შეეხება საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, რომელიც შეუძლოდ გახდა და ამის გამო, როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან განუცხადეს პრაიმ ტაიმს, მან ვერ მოახერხა მისულიყო რუსთაველის თეატრში. მოკლედ ასეთი იყო დღევანდელი რეაქცია წინგელით დღის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბების შესახებ, ჩვენი მთავარი საინფორმაციო გამოშვება და 23 საათსა და 30 წუთზე რატი ამაღლობელი და ნინო ჟიჟილაშვილი ძალიან საინტერესო ეთერით შემოვლენ ეთერში. მადლობა და ნახვამდის.